გამარჯობა, სარბიელის პოდკასტის დროა. პრობლემები ქართულ საკლუბო ფეხბურთში. რა ხდება ქუთაისის ტორპედოში? დღეს ჩვენ სტუმარია ტორპედოელთა პრეზიდენტი დავით კერესელიძე. გვერდეთ წინ ძალიან საინტერესო გადაცემა გელით. ბატონ დათო, გამარჯობათ. მოგესალმებით, სასიამოვნოა თქვენი სტუმრობა ჩვენთან. როგორ გზავნდებით? გაიხარეთ, მშვიდობით. მადლობა მოწვევისთვის. მივესალმები ასევე მაყურებელს. სასიამოვნოა, ერთ-ერთი ესეთი ქართული ბრენდის ხელმძღვანელი რო ჩვენთან ხართ. და ვისაუბროთ ბევრი საინტერესო თემა გვაქვს გასარჩევი. ტორპედოა ეხლა და ყველასთვის საინტერესო. ყველამ იცით ეხლა გადასარევი გულშემატკივრები ყავს და თავიანთ კლუბთან რო სულ ახლოს არიან და ასეთი ადამიანები არიან და აი მოდი მაგით დავიწყოთ აი გულშემატკივართა ჩართულობასთან და მოიცილია ბოდიში უთხრათ ბატონ დათოს 2 წუთი რატო დაგვაგვიანდა. კი უთხრა. ბატონ დათო, ეხლა წამოსვლამდე ვკითხულობდი თქვენს დოსიეს. ხო. და აი 15 წუთი ვკითხულობდი. რამე ხარისხი თუ არსებობს ამ იურისპრუდენციაში ყველაფრის ფლობელი ხართ ასე ვთქვა და ეს იურისტიკაცი ფეხბურთში საიდან როგორ? ხო, ერთად ვკითხულობდით და ესე გაოცებული ვკითხულობდით. ესე კარგად ნამეცადინები ხართ მაგდა წელში ხო? კი. ხო, ანუ მე რამდენჯერმე მოყოლილი მაქვს ეს სიამოვნებით თქვენს გაგიზიარებთ. როგორ არის იცით რომ უნივერსიტეტებს წინა საუკუნეში ჰქონდათ განსხვავებული მისია, ასე რომ ვთქვათ. საუბრობდით ყოველთვის ცოდნის სამკუთხედზე: სწავლება, კვლევა და სიახლის დანერგვა. ამ საუკუნემ ეს დამოკიდებულება განათლების მიმართ სრულიად შეცვალა. ანუ მნიშვნელოვანი გახდა რომ ეს ყველაფერი ემსახურებოდეს სიკეთეს, საზოგადოების განვითარებას და უნივერსიტეტი უნდა გახდნენ ჩართული და მზრუნველი, ანუ მარტივად რო ვთქვათ, არც განათლებას არც სიახლეს და არც კვლევას არ აქვს აზრი თუ ის საზოგადოების განვითარებას რაღაც კარგს არ ემსახურება. შესაბამისად ჩვენ როცა დავფუძნით ანუ New Vision უნივერსიტეტი, რა თქმა უნდა, ახალი უნივერსიტეტია 2013 წელს არის დაფუძნებული. აქედან გამომდინარე ჩვენ თავიდან რომ ჩამოყალიბდით ამ ახალი მისიის შესაბამისად, ანუ როგორც მოდი ესე ვთქვათ, ჩართული და მზრუნველი უნივერსიტეტი, რომელიც არის არაკომერციული, ანუ IP-ა. შესაბამისად რომ წარმოიდგინოთ ბევრი ჩვენი ორგანიზაციაც არის ასევე არაკომერციული, მაგალითად New Vision საუნივერსიტეტო ჰოსპიტალი დღესდღეობით საქართველოში არის ერთადერთი არაკომერციული ჰოსპიტალი. არ ვიცოდე. ასევე ჩვენ დავაფუძნეთ პირველი არაკომერციული სისხლის ბანკი, რაც არ უნდა უცნაური იყოს, მანამდე ყველა სისხლის ბანკი იყო კომერციული. რაც ეხლა როცა სისხლის დონაციას ეხება, თავადაც ხვდებით, რომ შეუთავსებელი კატეგორია. ესე ძალიან ბევრ სფეროში ჩვენ შევედით იქიდან გამომდინოთ, ვთვლით, რომ რაღაცა სიახლე, განსხვავებული იდეები იქნებოდა ღირებული და მნიშვნელოვანი. თან უნივერსიტეტის ეს კვლევაზე ორიენტირებულობა გვაძლევს, მოდი ესე ვთქვათ, კონკურენტულ უპირატესობას ბევრ სფეროში. ერთ-ერთი ის სფერო, რომელშიც ჩვენ დავინახეთ, რომ საზოგადოებას ჭირდება განვითარებისთვის შეიძლება ძალიან მნიშვნელოვანი ბერკეტი იყოს, არის ფეხბურთი. ძალიან ღიად რო გითხრათ, 4 წლის წინ ჩვენ როცა მივიღეთ ეს გადაწყვეტილება, მაშინ ჩვენ რეგიონალური განვითარების პროექტებს ვაკეთებდით, ანუ ნახულობდით რომელ რეგიონს რა ისი განვითარება ესაჭიროებოდა და აი ესე იმერეთში ვიზიტის დროს ჩვენ გვითხრეს, რომ თავარი საზრუნავი რაც მუნიციპალიტეტს იმ მომენტში ჰქონდა, იყო ქუთაისის ტორპედოს გადარჩენა. და გითხრეს თუ თქვენ თვითონ შეხვდით. ჩვენ რო შევხვდით და ვისაუბრეთ, ხო იქ იყო რაღაც სხვადასხვა ვერსიებზე, რა თქმა უნდა საუბარი, მაგრამ ფეხბურთი თავიდანვე ძალიან საინტერესოდ წარმოჩნდა. დავინახეთ აქ უზომო შესაძლებლობები და განვითარების პერსპექტივა. შესაბამისად ჩვენ თან კარგად დაემთხვა იმ მომენტში ბავშვთა ფეხბურთშიც აქტიურად ჩავერთეთ, იმიტომ რომ ინტერის აკადემია შემოვიყვანეთ საქართველოში და ზუსტად ის მომენტი იყო, როცა ფეხბურთს განსხვავებულად შევხედეთ. ანუ პირველ ეტაპზე ვფიქრობთ, რომ ეს ძირითადად ეკონომიკური განვითარების ძრავი შეიძლება გამხდარიყო, თუმცა რაღაც ეტაპზე მივხვდით, რომ საზოგადოებისთვის ფეხბურთი ბევრად მეტია ვიდრე ეკონომიკის სექტორი. და შესაბამისად ფეხბურთს შეიძლება მოყვეს ძალიან ბევრი პოზიტიური ცვლილება. ძალიან უხეშად რო ვთქვათ, მაგალითად პატივისცემის კატეგორია რო წარმოიდგინოთ, ხო? თუ ჩვენ მოვახერხებთ იმას, რომ პატივი ვცეთ მოწინააღმდეგე გუნდს, საჯებს, ჩვენმა გულშემატკივარმა პატივი ვცეს მოწინააღმდეგეს გულშემატკივარს, ხო? ეს გადამდებია. ეს პატივისცემის მომენტი შეიძლება
შეიძლება კი არა გავცალდება აუცილებლად ოჯახზეც, მეზობლებზეც, მეგობრებზეც, სრულად უცხო ადამიანებზეც. და რა ვიცი, ხა ნაწილობრივი იუმორით შეიძლება ქვეყნის პოლიტიკაზეც კი გადაედოს. წარმოიდგინეთ რეალობა, როცა ხო, რა ვიცი, პოლიტიკურ პარტიებს პარტივისებით ეპყრობიან და შესაბამისად აფასე ხო, ხა fair play ფეხბურთში, ანუ არ არის მარტო ჩვენთვის მნიშვნელოვანი, ხო, ეს არის ზოგადად ფეხბურთისთვის დამახასიათებელი პრინციპი. საჯები მიუხედავად მათ მიმართ დამოკიდებულება როგორც არ უნდა კონდეს ამა თუ იმ ადამიანს, ხო? არის აუცილებელი ატრიბუტი, ხა ფეხბურთი საჯის გარეშე ვერ იარსებებს. დაახლოებით იგივეა მოსამართლე, ხო? შეიძლება მოსამართლების უარ მომწონდეს მე, მაგრამ მათ გარეშე საზოგადოება ბევრად უფრო მძიმე ვითარებაში იქნება. ამიტომაც აი ეს ბევრი ფაქტორი ერთმანეთთან დაკავშირებული ძალიან საინტერესო გარემოს ქმნის და შესაბამისად ჩვენს მით უმეტეს რადგანაც სიოცხლის შემსწავლელ მეცნიერებებში აქტიურად ვარ ჩართული და ეხლა ბევრ პროექტზე ვმუშაობთ, იგივე მაგალითად, რა ვიცი, საკვების აუტანლობის კონტექსტზე, თუ როგორ რეაგირებს ორგანიზმი ამა თუ ამ ნივთიერებაზე, რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ფეხბურთელები უფრო ამტანები გახდნენ, უფრო გამძლეები გახდნენ და შესაბამისად უფრო მეტი შეძლონ, ანუ თავის საუკეთესო ვერსია რომ მიიღონ. აი ეს ბევრი ფაქტორი, ხო, იგივე ფიზმომზადების კონტექსტში ძალიან საინტერესოა მის გამოკვლევა, განვითარება. ანუ ჩვენი ადგილი ვიპოვეთ. მოდი ესე ვთქვათ, ფეხბურთთან მიმართებაში უნივერსიტეტმა დაინახა, რომ არის შესაძლებლობები, ხო, არის შესაძლებლობა და რეალურად საჭიროებაც არის ახლა, ხო, ან რაზეც ახლა ხუმრობით შემოსვლამდე სტუდიაში გეუბნებოდით, რომ თქვენ წინა გადაცემაში ძალიან ბევრი ნიჰილიზმის მომენტი იყო თქო, ხო? მე არ მინდა ზედმეტი ოპტიმისტის საფუძველი შევქმნათ, მაგრამ ჯერა რომ აი ესეთი სწორი მიდგომებით შეიძლება ჩვენ რეალურად შევძლოთ ის, რომ კიდე ერთი ნაბიჯი გადავდგათ წინ ქვეყანამ ფეხბურთის კონტექსტში, იმიტომ რომ ხა ქართველი ბავშვები ყოველთვის გამოირჩევიან ქვედაასაკობრივ ჯგუფებში განსაკუთრებით, კონკურენტუნარიანებიც არიან. თუმცა რაღაც ეტაპზე ნელ-ნელა მე ეს მასიურობა ქრება და რჩებიან ერთეულები, რომლებიც, რა ვიცი, თავიანთი ნიჭის თუ შრომის მოყვარეობის წყალობით მაინც აღწევენ შედეგს, მაგრამ ძალიან დიდი არის რაოდენობა, რომელიც იკარგება ზოგი ხასიათის გამო, ფსიქოლოგიური მომწიფებლობის გამო, მოდი ვთქვათ, გარემოს გამო, ხო, იმიტომ რომ ხო, იღბალიც ძალიან მნიშვნელოვანია ფეხბურთში. გეთახოთ, ხო, იღბალს ახლა მე შევცვლი მეთქი რომ ვინმეს დავუპირდი, არასწორი იქნება, ახლა ეგ თავისთავად ისეთ რაღაცა, რაც ყოველთვის იქნება, მაგრამ რაც შეგვიძლია რომ გამოვასწოროთ, ის უნდა ვცადოთ რომ გამოვასწოროთ, ხო? ანუ მაგალითად ჩვენ შეგვიძლია ინდივიდუალური მიდგომები ჩამოვაყალიბოთ თითოეულ ფეხბურთელთან მიმართებაში, თუ რას და როდის და როგორ იკვებებოდეს. როგორ ვარჯიშობდეს. რა ჭირდება მას განვითარებისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია კი ბატონო, ხო? ეხლა კვება ტორპედოში არის ეს მოწესრიგებული. კი, რა არის ჩვენ ავაწყეთ ეს მოდელი, ანუ ეს ბოლო წელი. არ ვამბობ, რომ საუზმეს ადილი ვახშაბი. არის, ეგეც არის, ანუ რეალურად ჩვენ ბაზაზე, აი ხა სრულიად ახალი მოდელი ავაწყეთ, იგივე 30-მდე ახალგაზრდა ფეხბურთელი იქ ცხოვრობს და აქ სამჯერად იკვებაც ბუნებრივია. ხო, არა, მაგას არ გულისხმობ. იგივე, ხო, აი ეს კვლევები ეხა მიმდინარეა. ანუ ჩვენ მუშაობთ ავსტრიულ, გერმანულ და იაპონურ გუნდებთან, რომლებიც ზუსტად ამაზე მუშაობენ, იმიტომ რომ ეს საკვების უნებლობა ძირითადად საქართველოში თუ იციან ენდოკრინოლოგიებმა იციან ძირითადად წონის კლების კონტექსტში. მაგრამ რეალურად მხოლოდ წონის კლება არ არის, იმიტომ რომ ეს ნივთიერებები და 200-ზე მეტი ნივთიერება, რომელიც არის გამოყოფილი და რომელზეც კესდება ტესტები, შეიძლება სრულიად ნახეთ, ხა რა ვიცი, შეიძლება არ იყოს ყველასთვის უინტერესო ან პირიქით, რა ვიცი, ცოტა დეტალებში შესვლა, უბრალოდ არის ეგრეთ წოდებული IgE და IgG ტესტები, ხო? ანუ IgE არის, რომელიც ალერგიას გარეგან გამოხატულებასაც იჭერს, ხო? ანუ რეალურად რაღაცას როცა მიირთმევთ, თქვა, შეიძლება ალერგია მოგცეთ და ეს ყველასთვის ნათელია. და ეს IgG იჭერს იმას, რაც გარეგნულად არ ჩანს. ანუ შეიძლება ჩვენ თვლიდეთ, რომ რა ვიცი, ვიღაცისთვის ძალიან კარგია ნიგოზი და თხილი და შესაბამისად რას მისი ორგანიზმისთვის მომგებიანად ჩაითვალოს, ხო? და ამ დროს პირიქით უარყოფით გავლენას ახდენდეს. ეხლა ლაქტოზასთან მიმართებაში უკვე საზოგადოებისთვის კარგია. ანუ ნუტრიციოლოგიის თემა ეგა და უკვე ეს არის. ძალიან კარგია რომ აი ამ ფეხბურთი დღეს უკვე მეცნიერებად იქცა ფაქტობრივად ქვეყანა გამეცნიერდა როგორც ქართულ კინოშია და აღდგენას ამ კვებას, სწორძილს, რეჟიმს უკვე იმხელა მნიშვნელობა. ხადერ ვამბობდნენ ხოლმე ეს ნიჭიერია და ითამაშებსო. აღარ არის თუ კი იქ გულმოდგინოთ არ მოეკიდეს საქმე, დღეს აღარ არის ეგეთი რაღაც. ხო, ეხლა აი ზუსტად ეგ ქმნის განსხვავებას, ხო? შეიძლება ორი ერთნაირ ვითარებაში ინდივიდი ერთი განვითარდეს მხოლოდ იმიტომ, რომ თავს განსხვავებულად მოუარა.
ახლა რამდენი ჭიერი ფეხბურთელიც თქვენ ქართველი, რომელმაცაც შეიძლება გაცილებით უფრო მეტისთვის მიაღწია. რო დავიწყოთ ჩამოთვლა. ხო, აი და რამხელა გულის წვეტა გვაქვს ჩვენ ხა რა ვიცი, აი ახლა გიორგი კინკლაძე რო ახსენო, ხო? რაშთვის შეიძლება? მე და ილია უკამათობდით მაგ თემას. ეხლა ზუსტად მაგაზე უკამათობდით. მეთქი ჩამომითვალე მეთქი, აბა ფეხბურთელი, რომელიც ქართველი ფეხბურთელი მითხარი, რომელზეც ვერ იტყვი რომ უკეთ უნდა ეთამაშა. ყველაზე ხო გითხარი. ნუ კარგი ახლა. ვინ კვარაცხელია თქვა? არა. ლობჟაინზე თქვი, ნუგზარ ლობჟაინზე. ხო არა, ეგეთები არის, უჩა ლობჟაინზეც ეგეთია და კი, თავდამსხმელებშიც მოიძებნება, მაგრამ მაინც ნაკლებობა გვაქვს ამის და პრობლემა გვაქვს. ეგეც ცხადია და რეალურად ნახეთ, ამიტომაც საინტერესოა შევძლებთ თუ არა ამ სიტუაციის შეცვლას, ხო? ამიტომაც ხა ქუთაისის ტორპედოს ბაზა ვახსენე, იქ ჩვენ სრულიად ახალი ინფრასტრუქტურა მოვაწყეთ ამისთვის. ანუ საწვავი პროცესისთვის, ანუ იგივე, რა ვიცი, ეგრეთ წოდებულ სატრენაჟორო დარბაზი არის სრულიად ახალი სტანდარტის და განსხვავებულ მოდელზე აწყობილი, იქვე გვაქვს ინტეგრირებული სარეაბილიტაციო ცენტრი, კლინიკაც კი დავაინტეგრირეთ შიგნით, რომ მაქსიმალურად ბაზიდან გაუსვლად მიიღოს მომსახურება როგორც ფეხბურთელმა, ისე ახალგაზრდა იმ ფეხბურთელებმა, რომლებიც ახლა იწყებენ კარიერას, ანუ წეგან 30 ბავშვი ცხოვრობს ბაზაზე და გუნდი არის მაგდენი ადგილი? გუნდი იქ არ ცხოვრობს, ანუ რეალურად შეხედოთ, ნახეთ რა არის, ესეც ძალიან ინდივიდუალური გახდა. ზოგიერთ ფეხბურთელს მაგალითად უნდა და რჩება იქ. იმიტომ რომ მისთვის უფრო მომგებიანია მაგალითად ოჯახიდან გარეთ ყოფნა, თუნდაც თამაშის წინ, ან ზოგიერთი მთლიანად იქ ცხოვრობს, მაგრამ ესეც 3-4 ფეხბურთელია რეალობაში. დანარჩენს ურჩევნია ოჯახთან ერთად იყოს. და შესაბამისად იქ მოდის წინა სამატჩო შეკრების დროს. ხო, რეალურად ჩვენ შეკრებას გარეთ ვაკეთებთ ხოლმე, მაინც ძირითადად, იმიტომ რომ მოდით ეს ვთქვათ, გასვლითი თამაშებია, რა თქმა უნდა, გარეთ ვართ და როცა ადგილზეა, ანუ როგორ არის იცით, რომ ეხლა რაზეა დამოკიდებული, ვისაც ეხლა პატარა შვილი ყავს, ხო, ხორცს ურჩევნია რომ ბაზას დაიძინოს. თუნდაც იმიტომ რომ უკრეთ გამოიძინოს და ვიღაცას ურჩევნია საკუთარ ლოგინში გამოძინება ძალიან მარტივი ლოგიკის გამო, რომ შეჩვეულია იმ პირობებში ძილს, უკეთ ისვენებს და მას არ უნდა რომ მაინც და მაინც ბაზაზე გაჩერდეს. ამიტომ ჩვენ ეს ვერსიები რაღაცა ქონდა პერიოდი, როცა ყველანი იქ იყვნენ, იყო პერიოდი, როცა არავინ არ იყო, ეხლა ვართ იმ სტადიაზე, რომ ვისაც როგორ მიაჩნია რომ უკეთ გრძნობს თავს, ხო? იმიტომ რომ ეს ფსიქოლოგიური მომენტი ძალიან მნიშვნელოვანია. თუ გამოძინებულად არ გრძნობს თავს, ხო? არც ისვენებს რეალურად ორგანიზმი. ყარაც ესე არის ყო რუბინში შეეძლო ეხა თავის ბინაში ყო, მაგრამ ბაზაზე იყო, ბაზაზე. კი, მართლა არიან ესეთი ბიჭები, რომლებსაც სიამოვნებთ იქ დარჩენა და იქ არიან მუდმივად. ხო. და არიან ისეთები, რომლებიც უბრალოდ თამაშის წინაღამეს რჩებიან. ისეთებიც არიან, რომლებიც წინაღამესაც არ რჩებიან, იმიტომ რომ მათთვის ის ოჯახური გარემო ბევრად უფრო მეტის მიმცემია. აკადემიაში როგორ არის საკითხი? აი მე როგორც ვიცი, ხელოვნურ საფარიანი მინდორი არის და აი თუ იგეგმება რომ მან ცოტა უფრო უკეთესი გახდეს. ხო, აკადემიაზე საბოლოოდ საფარი კი არა, ზოგადად ჩამოყალიბება მოხერხდა უბრალოდ ინფრასტრუქტურულად სად ვითარდებით. ამაზე მიმდინარეობს მუდმივად მოლაპარაკება, რამდენიმე ვერსიაა, იმიტომ რომ ის არ არის კლუბის, ასე ვთქვათ, იქ რამდენიმე სხვა კლუბის ვარჯიშობს. აქედან გამომდინარე, ეს ცოტა პრობლემურია. ეხლა რასაც ჩვენ ვაკეთებთ, მომავალ წელს გეგმაში გვაქვს, რომ ტორპედოს ბაზაზეს გავაკეთოთ ერთი ხელოვნურ საფარიანი მოედანი და შესაბამისად გარკვეული ფეხბურთის გუნდები, ანუ ასაკობრივი ჯგუფები, სავარაუდოდ იქ ივარჯიშებენ და გუნდთან უფრო ახლოსაც იქნებიან. ამიტომ მაგნაწილში ანუ თქვათ, ეხლა U19-ისთვის და U17-ისთვის და U15-ისთვის შევსვლით ამ საწვრთნელ გარემოს უახლოეს მომავალში, რაც შეეხება ტორპედოს სკოლას და ქვედა ასაკობრივ ჯგუფებს, იქ ჯერ კიდე ცოტა შორს ვართ სამწუხაროდ იმ რეალობისგან, რომელიც ჩვენ გვინდა. ეხლა პარალელურად რო გავავლოთ იგივე თბილისში ჩვენ ინტერის აკადემიაში აბსოლუტურად განსხვავებული გარემო გვაქვს. ხელოვნური საფარიანი მოედანიც იქ ერთ-ერთი საუკეთესოა საქართველოში და იქ არის 5 სხვადასხვა ზომის მოედანი. იქაც გვაქვს როგორც სატრენაჟორო დარბაზი, ისე დარჩენის პირობები. და იქაც ცხოვრობენ უკვე ბავშვები თვითონ აკადემიის ბაზაზე, თუმცა ეგ პირობები ჯერ ვერ შევქმნით ქუთაისში, სამწუხაროდ, აი ამ ტექნიკური დეტალების გამო, რომ ფიზიკურად ვერ მოვახერხეთ ჯერ სათანადო ტერიტორიის მოძიება. აი ეგ საინტერესოა, ინტერი მიმული არის ქუთაისის ტორპედოსთან. ანუ ინტერის საუკეთესო ბავშვები როცა გაიზრდებიან, ტორპედოში წავლენ, პირდაპირ ის არის უნივერსიტეტის ქუთქვეშ არის ინტერის აკადემიაც. ორივე, ნახეთ, 100%-იანი დამფუძნებელი არის უნივერსიტეტი როგორც ინტერის აკადემიის, ისე ქუთაისის ტორპედოსი.
შესაბამისად ესე რომ შევხედოთ, რა თქმა უნდა, ინტერის შემთხვევაში არის კიდევ დამატებითი მოთამაშე, ძალიან მნიშვნელოვანი, ესაა თავად მილანის ინტერი. და შესაბამისად უკვე გვაქვს ჩვენ შემთხვევები, რომ ბავშვები გადავიდნენ იტალიის სხვადასხვა კლუბში, ცხოვრებლადაც წავიდნენ და შესაბამისად, ასე ვთქვათ, კარიერის გაგრძელების პერსპექტივა მათ პირდაპირ იტალიაში შეიძლება ჰქონდეთ. იგივე გლებ კატკოვი, რომელიც ახლა ტორპედოში არის ჩარიცხული, ისიც ინტერის აკადემიის აღზრდილია და შესაბამისად ინტერის აკადემიიდან არის გადასული. ეს არის თქვა პირველი შემთხვევა, როცა ინტერის აკადემიის ფეხბურთელი გადავიდა ქუთაისის ტორპედოში. ბუნებრივი ეს ხაზი არსებობს და შესაბამისად ეს როგორც ტორპედოსთვის არის მომგებიანი იმ მხრივ, რომ მეტი წვდომა აქვს ფეხბურთელებზე, ასევე ინტერის აკადემიისთვის მნიშვნელოვანია იმ მხრივ, რომ წარმატებულ ფეხბურთელებს ექნებათ კარიერული წინსვლის შესაძლებლობა. ძალიან კარგი და აი თუ არის ვინმე ახლოს რომ თუნდაც იტალიის მაინც და მაინც ინტერი რო არ იყოს სხვა ისეთი ცოტა სუსტი გუნდებშიც რომ სტაჟირება არა ხა მე უბრალოდ გვარი არ დავასახელე უბრალოდ ფეხბურთელი რომელიც წავიდა ის ინტერში არ წასულა მესამე ლიგაში არის ხო მაგითო თქვი ცოტა სუსტი გუნდი ხო ეს ხდება ანუ ინტერი პირდაპირ დიდი ალბათობით ახლა უახლოეს მომავალში არ ვიცი ღმერთმა ქნას რომ გამიკვირდეს მაგრამ არ წაიყვანს ფეხბურთელს თუმცა აგერ იყო საბაგოგუჩის შემთხვევა რომელიც პირდაპირ ტორპედოს აკადემიიდან ფაქტიურად გადავიდა ემპოლიში ხო ანუ ეს რეალურად შეუძლებელი არ არის უბრალოდ ის უკვე იყო 18 წლის და შესაბამისად უკვე ძირითად გუნდშიც ჰქონდა თამაშები. ამიტომ პრინციპში ალბათ მაინც ეს გზაა, რომ ძირითად გუნდში თამაშის შემდეგ მათ შეხედავენ სხვაგან და გამოჩნდება მათი კარიერისთვის რა არის უკეთესი. თუმცა ჩვენთვის ეს გულწრფელად რომ გითხრათ რაღაც თვითმიზანი არ არის რომ აუცილებლად ფეხბურთელები უცხოეთში გაუშვოთ. ანუ პირველი პრიორიტეტი ჩვენთვის არის რომ იყოს ქუთაისის ტორპედო ყველაზე წარმატებული მოდი ესე ვთქვათ კლუბი რაც კი შეიძლება, ანუ ამ მხრივ ჩვენ რაღაც ამასაც ძალიან მაღლა გვაქვს აწეული, მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, ეხლა ძნელია, ხა დღეს ვილაპარაკო იმაზე, რომ რა ვიცი, ხვალ მიჩემია, რომ ინტერზე უკეთესი გუნდი იყოს ქუთაისის ტორპედო, ჯერ ცოტა შორს ვართ მაგიდან, მაგრამ მიზანი ეგ უნდა იყოს, ხო? ახლა მე არ მინდა ვიყო ინტერის მომარაგებელი ან ნებისმიერი სერიას გუნდის, მირჩევნია, რომ პირიქით ქუთაისის ტორპედოში განვითარდნენ როგორც ტორპედოს აკადემიის, ისე ინტერის აკადემიის აღზრდილები და შესაბამისად თავიანთი თუნდაც საუკეთესო თამაში პირველი წლები ტორპედოში აჩვენა. ქუთაისში აი თუ წამოვიდა ბუმი ამ ხრივ ხა კარგად ვიცით რომ 10 წლის წინ და 15 წლის წინ როცა ტორპედო ქვედა ლიგაში იყო ეს რამდენიმე წელი ცოტა ეს განელებული იყო ყურადღება და არ იყო რა იმერეთში ესეთი ბუმი ერეთში რა ქუთაისში და ეხლა აი თუ თბილისში მაგალითად გაიზარდა ფეხბურთელების რაოდენობა ბავშვებია, არა მხოლოდ ქუთაისში, ანუ მეზობელ ქალაქებში ძალიან დიდია ინტერესი და ჩვენ აი ამ მოდელს ვაწყობთ ახლა რომ ქუთაისის ტორპედო გახდა პარტნიორი ბევრი სხვა აკადემიის, იგივე მაგალითად უნივერსიტეტია პარტნიორი მარტვილის აკადემიის, მაგალითად ჩვენ ჭირო თანამშრომლობა გვაქვს იგივე სამტრედიესთან, ბევრ სხვა რეგიონალურ ცენტრთან, მოდი ესე ვთქვათ, სადაც ბავშვები ჩნდებიან და აი იქ რო გითხარით რომ ბაზაზე ცხოვრობენ თქვენ 30-მდე ბავშვი ხო უმრავლესობა მათი ქუთაისელი არ არის ესენი არიან სწორად რეგიონებიდან გადმოსული ბავშვები რომლებიც ახლა ტორპედოს ასაკობრივ გუნდებში თამაშობენ სწორედ მაგიტომ ჭირდებათ მათ რეალურად საცხოვრებელი პირობების შექმნა რომ ისინი ოჯახს წყდებიან და გადმოდიან და ცხოვრობენ ბაზაზე თორე ქუთაისელი ბავშვები რეალურად ისინი რა თქმა უნდა სახლში ცხოვრობენ და სახლიდან დადიან და მონაწილეობენ სავარჯიშო პროცესში ესე რომ ბოლო წელსაც ეს უკვე ეტყობა რომ ქუთაისის ტორპედო ნელ-ნელა სხვადასხვა ასაკობრივ ტურნირებში უკეთეს შედეგს აჩვენებს, იმიტომ რომ დაეტყო გაძლიერება და მე დიდი იმედი მაქვს რომ ეს პროცესი გაგრძელდება. ძალიან კარგი. რატო ბატონო? და მივადექით ახლა მთავარ თემას. რა ხდება ტორპედოში? დღესდღეობით. ხო, ობიექტურად ახლა ვემზადებით შემდეგი სეზონისთვის, ბუნებრივია რომ ხო, 15 იანვრამდე ვისვენებთ, აქ უბრალოდ ხდება გააზრება თუ რომელ ფეხბურთელს რა ჭირდება იმის თუ თავი კარგად იგრძნოს მომავალ წელსაც, ვის რა ჭირდება, ინდივიდუალური პროგრამები აქვს ყველას და უყურებთ თქვა ვისთან რა საჭიროება, ყველანაირი როგორც სპორტული კუთხით, ისე პიროვნული, იქიდან გამომდინარე რომ ჩვენ ბევრი უცხოელი ფეხბურთელი ყავს მოგეხსენებათ და ლეგიონერების შემთხვევაში ერთ-ერთი აქილევსის ქუსლი ჩვენი ფეხბურთელების სწავლებია, ანუ მათი კმაყოფილება ეს ამძიმე თემაა. ერთ-ერთი პრობლემური რაც არის საერთაშორისო სკოლის არ ქონა ქუთაისში, ინგლისურენოვანი სკოლა ფიზიკურად არ არის და ეს რა თქმა უნდა ოჯახებს პრობლემას უქმნით. აქედან გამომდინარე ზოგიერთი თბილისში ცხოვრობდა მაგალითად ოჯახთან ერთად და ეს რა თქმა უნდა არ იყო მომგებიანი მამადოს სახოს ოჯახი იყო თბილისში. იმიტომ რომ 4 შვილი დადიოდა სკოლაში აქ თბილისში და შესაბამისად
ბუნებრივია ეს გარკვეულ დისკომფორტს გვიქმნიდა ყველანაირი გაგებით. ესეთი პრობლემები არის მოსაგვარებელი, ერთი, თუმცა კარგი ის არის, რომ ალბათ პირველი შემთხვევა მეორე წელია ზედიზედ, როცა ფაქტობრივად ტორპედონ წასვლა არავის არ უნდა და რეალურად ისეთი გარემოა შექმნილი, რომ კარიერის დამთავრების შემდეგ კარიერასაც კი ზოგიერთ ფეხბურთელი უკვე ტორპედოს უკავშირებს და მსჯელობთ იმაზე თქვათ, როგორ შეიძლება იყოს მათი ცხოვრება, რაღაც ძალიან ისე აბსტრაქტულად არ ვილაპარაკო და ჩვენი მაყურებელთვის საინტერესო იყოს, მაგალითად აი ფილიპ კლაიჩი, მეკარე, რომელიც იცით რომ უკვე 3 წელია ჩვენთან არის, ზაფხულამდე აქვს მას კონტრაქტი და გქონდა იმაზე საუბარი, ზაფხული ძალიან არამომგებიანიაო ჩემთვის, იმ მხრივ რომ ხა ევრო ტურნირებზე ვიქნები, თუ იმ მომენტში მე იმაზე ვიფიქრო, კონტრაქტს გამიგზელებთ, არ გამიგზელებთ, აი როგორ მოვილაპარაკოთ და ძალიან საინტერესო საუბარი შედგა ჩვენ შორის, იმიტომ რომ დავწერდი ძალიან მარტივ რაღაც სანამი შეძლებს იმ დონეზე თამაშს, რა დონეზეც თამაშობს ახლა, ის იქნება გუნდში. და შესაბამისად რო ვეღარ შეძლებს ამ დონეზე თამაში, მე ვიფიქრებთ იმაზე, როგორ მოხდეს მისი ინტეგრირება, იმიტომ რომ ეხაც ჩვენ ვცდილობთ, რომ ის აქტიურად ჩაერთოს აკადემიის საქმიანობაში. ხა მე წარმოვიდგინე ფილიპის ნარი გამოცდილი მეკარე, თუნდაც ახალგაზრდა ტორპედოელ პატარა მეკარეებთან, რომ ატარებს საჩვენებელ ვარჯიშებს, ხო? ეს მინიმუმ რაღაცა გასაზიარებელი მას აქვს, შევა აქვს, შეუულია მიცეს და ძალიან მომგებიანია. იგივე გვაქვს ბიორნ იონსენთან, რომელიც უკვე ხა 35 წლის გახდება მოვალ წელს, ხა მან რეალურად ეს ამ 2 წელი ტორპედოში ყოფნით, რა ვიცი, ჩვენ ყოველ შემთხვევაში გვაჩვენა, რომ ის არის ლოიალური გუნდის მიმართ და პრინციპში ნიშნავენ წვლილი შეიტანა, ხა ზედიზედ 2 წელი დროს როგორ შეიტანა ახლა ხო, ვერაფერს ვერ იტყვი, რომ რაღაცა დააკლო, მოდი ესე ვთქვათ, რაც შეეძლო ამ კაცმა გააკეთა და გუნდის განვითარებაში წვლილი შეტანილი აქვს და უკვე ესიც ფიქრობს იმაზე, მომავალში რანაირი კარიერა შეიძლება ქონდეს ტორპედოსთან დაკავშირებული. ხო, რამდენიმე ვერსია მითხრა, მაგალითად გუშინ წინ მქონდა საუბარი, როგორ წარმოუდგენია მას, რომ იყოს ჩართული ქუთაისის ტორპედოს მომავალ განვითარებაში, როცა კარიერას თავს დაანებებს. მართლაც უნდა 40 წლამდე ითამაშოს. ნორვეგიელმა კაცმაც სურვილი გამოიწვია. ტორპედოში აპირებს კარიერის დასრულებას. ჯერ არ ვიცით ეს ბოლომდე უბრალოდ ამაზე ვიმსჯელეთ ჩვენ, იმიტომ რომ ამბობდა რომ შეიძლება დაგჭირდება მე როგორც სპორტული დირექტორი მომავალში, ან შეიძლებაო სკაუტინგში ვიყო ჩართულიო, რაღაც ასეთი ვერსიების განვიხილეთ. რაღაც კლუბთან რო იყოს დაკავშირებული, ხო, რომ რაღაცა, იმიტომ რომ ხა მაინც ბავშვი სკოლაში მიდის, ეს ის გათვლა უნდა გააკეთოს, რეალურად საწა იყვანოს სკოლაში, ანუ ხო არ დაიწყოს ბავშვმა სწავლა საქართველოში. უფრო გრძელვადიანი პერსპექტივა აწყობს, ხა 35 წელი მოგეხსენებათ, ხა ყველა კრისტიანო რონალდო არ არის, რომ 40 წლის ასაკში ესეთ ფორმაში იყოს, ხო? ამიტომ შეიძლება ვერ შეძლოს ბიორნერსელმა 40 წელს კიდე თამაში. ალბათ, დიდი ალბათობით ვეღარ შეძლებს, მაგრამ მე მგონია, რომ მომავალ წელს ჯერ კიდევ შეიძლება ის გამოსადეგი იყოს ქუთაისის ტორპედოს. და კითხვა თავად დაიბადა, როგორ გახვედით იონსენზე და როგორ ჩამოიყვანეთ, იმიტომ რომ ხა საკმაოდ ისეთი ჰოლანდთან ნათამაშები, ნორვეგიის ნაკრების ფეხბურთელი და ხა ნორვეგიის ნაკრები ვიღაცა არ არის რა და თამაშობდა თან და ხა სხვა ფეხბურთელებზეც კითხავთ მე, მაგრამ ჯერ იონსენი მაინც. ბატონო, აი ნახეთ, თქვენ თუ დააკვირდებით, ჩვენ პირველი 2 წელი მაინც უფრო ესეთი დაკვირვების პერიოდი გქონდა. ძირითადად ვენდობოდით ადგილობრივ კადრებს, მოდი ესე ვთქვათ, როგორც პროფესიონალებს, რომელიც გვირჩევდნენ თუ რა ტიპის ფეხბურთელი შეიძლება ტორპედოსთვის ყოფილიყო გამოსადეგი. ისე სამწვრთნელო გუნდის ჰქონდა აქცენტი გაკეთებული, რომ ყოფილიყო ქართული, ხო, ამიტომ ჩვენ იმ პერიოდში მხოლოდ კახა ჭყეტიანთან და გია ცეცაძესთან ჰქონდა თანამშრომლობა. მეტი სხვა მწვრთნელთან არ გვითანამშრომლია. სანამ მოვიდოდა სტივ კინი, შოტლანდიელი სპეციალისტი. აი ეს მომენტი, აი შოტლანდიელის ჩამოსვლა, ხო, ალბათ გააზრებულად იყო ის ნაბიჯი, როცა ჩვენ მეტად ინტერნაციონალიზაციისკენ გადავდგით ნაბიჯი და გავხსენით კარი, ვთქვათ, სერიოზული ტრანსფერებისთვის. იმიტომ რომ პირველივე, აი სტივთან ერთად მოვიდა მაგალითად ფილიპ კლაიჩი და მოვიდა ნიკოლა ნინკოვიჩი, ხო, რომელსაც ასევე სერიას გამოსილება ჰქონდა, ხა. ეს იყო პირველი, ვთქვათ, მოთელვა, რომ ჩამოგვეყანა ფეხბურთელები, რომლებიც საერთაშორისო დონეზე ნუ მინიმუმ, რა ვიცი, დაგუგლის მერე მაინც ადამიანისთვის ცნობილი იყო, ხო? ამიტომ ამას მოყვა მეორე ეტაპი. როცა ესენი ჩამოვიდნენ ზაფხულში, უკვე ზამთრის სატრანსფეროზე ჩამოვიდა ბიორნ იონსენი. სავარაუდოდ ბიორნისთვის თემა იყო ის, რომ მან ნახა, რომ რა ვიცი, სტივ კინს ბლეკბერნში ქონდა ნამუშევარი და ასევე პრემიერ ლიგის არაერთ გუნდში. ამან იმუშავა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მისთვის იყო მწვრთნელი, რომელზეც მას წარმოდგენა ჰქონდა. იმავე პერიოდში ჩამოვიდა ფილიპე პირესიც, ასევე რომელსაც სულ ცოტა ხნით ადრე ის Red Bull-ში თამაშობდა ზალცბურგში და ნუ მე დნიპროში გადავიდა, უბრალოდ იქ დნიპროში ყველანაირად აირია სიტუაცია, რა მხოლოდ მის გამო თვითონ გუნდშიც აირია სიტუაცია და
ამიტომ ჩვენ ეს სიმართლე გითხრათ ეს პერიოდი იყო, რომ ბევრი არჩევანი მას არ ჰქონდა, თორე დღეს ახლა ხუმრობით რო ლაპარაკობ, შეიძლება სხვა ვითარებაში არ ჩამოსულიყო საქართველოში, მაგრამ ეხლა ბედნიერია და მასაც ხა კონტრაქტის ვადა გაუვიდა დეკემბერში და რა ვიცი აგენტმა ვერაფრით ვერ დაიყოლია რომ სხვა ოფერები ენახა. ანუ არც კი ნახა, იმიტომ რომ არ უნდა წასვლა და იძახის რომ არა, მე აქ ბევრი მაქვს დასამტკიცებელი და დავრჩებიო. ესე რომ ეს მომენტი ჩემთვის ხო გეუბნებით, ანუ რა თქმა უნდა მომგებიანი აი პასუხით თქვენ კითხვაზეც ეს არის, ანუ რეალურად ფეხბურთელებმა, წვრთნელებმა შექმნეს რაღაც ისეთი კონგლომერატი, რომ აი მაგალითად ეხა როცა ფილიპე მოვიდა, ხო? მეერე მას დაურეკა აურომ, რომელიც ყაზახეთში თამაშობდა და იმიტომ რომ ფილიპე იყო აქ ჩამოვიდა აუროც, ხო, რომელსაც ყველა ასაკობრივი ქონდა თამაში ბრაზილიაში. უკვე მე სლეიფივით არის ხოლმე მიყვება. ხო, ეგ არის, ანუ ნახეთ, პირველ ეტაპზე წარმოიდგინეთ აი სტივკინი როცა მოყავდა, ხო? ცდილობდით მწვრთნელების ზარზე შემოყვანას. უცხოელი გამოსვლილი მწვრთნელების. ანუ არც გველაპარაკებოდა. და ეხლა უკვე წინა ზამთარში რო დავიწყეთ მუშაობა ახალი მწვრთნელის მოძიებაზე, ხო? ანუ ეს პრობლემა აღარ შეგვქონია. და შორტლისტში ისეთი მწვრთნელები გვყავდა ჩვენ, რომელიც ყველა იყო უკვე წარმატების მქონე სხვადასხვა დონეზე. მწვრთნელი ნამდვილად ეს გავს, მაგრამ მწვრთნელი ნამდვილად გასაგებია და კითხე. ბატონ დავით, სადღაც ცოტა იქეთ მინდოდა მეკითხა, მაგრამ ახლა ახსენეთ და ამ თემაზე ვარ და უნდა კითხოთ აუცილებლად, იმიტომ მარტო ჩამეკითხვა არა, კომაგების კითხვა. მამადუ სახურატოსაც ჩამოიყვანეთ. რატო ჩამოვიყვანეთ მამადუ? მოდი მარტივად მარცხენა ცენტრალურ მცველს ვეძებდით. შესაბამისად ძალიან მარტივად ჩვენ როცა ფეხბურთელებს კონკრეტულ პოზიციებზე ვეძებთ, მაქსიმალურად ვაფართოვებთ არეალს და ერთ-ერთმა სააგენტომ შემოგთავაზა მისი პროფილი. შედგა ჩვენი კომუნიკაცია, პიროვნულად იყო და არის არაჩვეულებრივი ადამიანი, ანუ ხო რაღაცა შეიძლება წარმოდგენა გქონდეთ, არის ძალიან მოგზალებული, შრომის მოყვარე ადამიანი, ძალიან ღიად ვისაუბრეთ ყველაფერზე. მისი წარმომადგენლები ჩამოვიდნენ საქართველოში, ანუ აქ მიზანი იყო ნათლად ვთქვათ ორი. მას ეთამაშა ფეხბურთი და სულ რამდენიმე თვით ადრე ქონდა ბოლო საფრანგეთის ლიგაში ნათამაშება. ხედავთ, ანუ ის არ იყო რომ დიდი ხნის თავდანებებთან 32 წლის ასაკში ხა ცენტრალური მცველის 32 წლის ასაკი ნამდვილად არ არის რაღაცა კარიერის დასასრული. მეორეს მხრივ მამადო სახო იყო ფაქტორი, რამაც ჩვენ ძალიან ბევრი ახალი შესაძლებლობის კარი გაგვიყო. იმიტომ რომ ფრანკოფონურ სამყაროში წარმოიდგინეთ არ დარჩა არც ერთ სააგენტო, რომელიც ჩვენ არ დაგვკავშირებია სავარაუდოდ. იმიტომ რომ მაქსიმალურად მან მოიტანა დიდი პიარი, ხო? ახლა ტრანსფერ მარკზე ანუ პიარის თემა იყო. ამის კითხვა მინდოდა, ეგ ხო არ იყო ეს. არა, ორივე იყო, ნახეთ, უნდა მოდით აი გეტყვით გახსნილად სახოს აქ უბრალოდ დახვდა განსხვავებული გარემო. სხვათა შორის ძალიან საინტერესო ის არის, რომ სტივკინმა ეს განჭვიტა და მითხრა, რომ ჯერ არ იყო მზად სათამაშოდ და მაინც ომონიასთან იქ გასვლით თამაშზე ათამაშა პირველი თამაში, იმიტომ რომ ის შეჩვეულია 30 და 50,000-იან პუბლიკასო და მისთვის უფრო ადვილი იქნება ინტეგრაცია ამ გარემოში, ვიდრე ცარიელ სტადიონზე თამაში. ხვდებით, ანუ ის ორჯერ შევიდა ფორმაში ამ პერიოდის განმავლობაში. ანუ წონაც ოპტიმალური ჰქონდა და შესაძლებლობებიც, ანუ უბრალოდ ეს დიდხანს ვერ გრძელდებოდა, იმიტომ რომ მე ჩვენ ხო გვაქვს ეს სანაკრებო პაუზები ეგრეთ წოდებული. ის ძალიან ბომონდური ცხოვრების მოყვარულია იმ ხრივ, რომ ბევრ პროექტში იყო ჩართული და გაექცა წონა. ისევ გაექცა, კიდევ ხო და აი რეალობა რა იყო, რომ უბრალოდ სპორტული შედეგი ის ვერ მივიღეთ. ჩვენ რაც გვინდათ, თორე ოფცია ჩვენ მქონდა კიდე ერთ წელს კონტრაქტის გაგრძელების და ძალიან ღიად ვისაუბრეთ მასთანაც, რომ ის მარკეტინგის ელემენტი უკვე მივიღეთ. და შესაბამისად იმის მიღმა, ანუ რეალურად სპორტული კუთხით ვეცადეთ, რომ უკეთესი ცენტრალური მცველი მოგვეძებნა. გამოგვივიდა თუ არა ეს ცალკე თემა, იმიტომ რომ ცენტრალურ მცველებს ისევ ვეძებთ და ისევ ოპტიმალური შემადგენლობისკენ რაღაცა გვაკლია, ესე ვთქვათ, რომ სრულად დაბალანსებული იყოს გუნდი ყველა პოზიციაზე. თუმცა რეალურად სახომ მნიშვნელოვანი როლი შეასრულა გუნდის განვითარების კუთხით. არა, პიარის ამბავში გეთანხმებით, რომ აგერ ვსაუბრობთ ახლა რომ გეკითხებით ამას, ეს უკვე ესაა. არა, მაგაში განა ის არის, რამე დასაძრახი კი არ არის, ეხა სხვა გუნდებიც ვიცი, ესე მუშაობენ, ჩამოუყვანიათ, ეხა არ მინდა ცოტა დიდი მასშტაბია, მაგრამ ეხა ბუნიოტკორმა რო ის ჩამოიყვანა რივალდო და ისა, იმას კი არა, რივალდოს კი არ ვადრისაკოს, მაგრამ იყო ეგ ის იყო ეხა რივალდო იცოდნენ კარგად, რომ
უკვე პიკ გადასული იყო და ისე 13 მილიონისას ვეღარ ითამაშებდა, მაგრამ ხო, სკოლა სახურო ინფორმაში ყოფილიყო, ინფორმაშიც პარი სენ-ჟერმენში და ლივერპულში იყო. ხო, ის ვერ წავიდოდა. არა თუ ტორპედოში კრისტალ პალასში არ წავიდოდა, ხალხ დარჩებოდა ლივერპულში. ანუ იმიტომ წავიდა კრისტალ პალასში, რომ ის სახო ბოლომდე ვეღარ იყო. რა თქმა უნდა, მაგას ხვდებით და ჩვენთანაც იმიტომ ჩამოვიდა, რომ ის სახო ვერ იყო, რომ ეთამაშა ტოპ 5 ლიგაში. ამიტომ ეს ობიექტურად ნათელი იყო, უბრალოდ ეხა მისი მეხუთე კლუბი ვიყავით, ხო, წარმოგიდგენიათ და მისთვის ეხა წინა არა, მეც ეგ ავთქვი, რომ დასაძრახი არ არის, ხო, მუშაობენ ასე კლუბები, ეხა ჩვეულებრივ აკეთებენ. არა, ეგ მომენტი გქონდა, ეხა გახსნათ გეუბნებით, მარკეტინგის მომენტიც იყო, კლუბის ცნობადობის გადახარ, რომ მეუბნებით იგივე იონსენს, ხო? მათ შორის იონსენი იყო ერთ-ერთი, ვისაც ახო ესაუბრა ჩამოსვლის წინ და კითხა აზრი, ხო? ანუ ეხა სახოს ფაქტორმა ჩვენ თქვათ იგივე ახლა კირსტლის იწარო ჩამოვიდა ლილის აკადემიიდან. ეს შესაძლებელი გახადა სახოს ფაქტორმა, იმიტომ რომ მამა მისი კირსტის მამა იყო PSG-ს ფანი, პარიზში დაბადებული გაზრდილი და შესაბამისად მისთვის პარი სენ-ჟერმენის, რა ვიცი, ყველაზე ახალგაზრდა კაპიტანი და სახე ერთ-ერთი, იმიტომ რომ დღემდე რჩება სახო ერთ-ერთ სახეთ პარი სენ-ჟერმენის და ძალიან ბევრ ღონისძიებაზე ის აქტიურად არის ჩართული. მამამისმა თქვა რომ თუ სახოსთან ერთად მეყოლება შვილიო, ახლა 18 წლის იყო ხო ეს ბიჭი, ახლა 18 წლის ბავშვი უშვებ უცხოეთში თან საქართველოს ახლა რო გითხრათ რომ მაინც და მაინც პოპულარულია საქართველოს ჩემპიონატი მისთვის ვინც ახლა მაინც ლიგა 1-ს უმიზნებს ხო ადრე თუ გვიან. მაგრამ ფაქტორი უნდა ყოფილიყო რაღაც ხო და ეს ფაქტორი იყო სახო ამ შემთხვევაში. ამიტომ დღესაც ახლა როცა ვიღაცაზე არის საუბარი და ფეხბურთელებს რა თქმა უნდა განვიხილავთ ძალიან ხშირად როცა ნახულობენ ტორპედოს ერთ-ერთი რასაც მარტივად პოულობენ არის რომ აქ აუი თქვენთან სახოს უთამაშია ლივერპულის ყოფილ ფეხბურთელს და კი ბატონო სხვათა შორის ამას წინათ ფრანს ფუტბოლის დაჯილდოებაზე ჩვენი ვახობზიკაძე იყო სარბიელღებულოს ვახობზიკაძე სარბიელი ხო ჩვენგან მონაწილეობას და იქ თეატრში შეხვდა დაჯილდოებისას ვახო მამადუსახოს და კითხა საქართველოს ტორპედოზე და ძალიან თბილად ილაპარაკა და ტორპედო ახსენა ძალიან თბილად ხელმძღვანელობა ტორპედოსი და არა ძალიან კაი ქიმია იყო მეთქე ძალიან მადლიერია აქავრობა კი ანუ მე მაგითო გეუბნებით ანუ რეალურად არ ვიცი აი ხო ხვდებით 50-50-ზე იყო ის რომ კონტრაქტი გაგვეგზელებინა თუ ის შეძლებდა თამაშს მიხვდეთ ანუ რეალურად შეძლებდა რაზე ხა საქართველოს ჩემპიონატი რო არ არის ხა ტოპ 5 ლიგა გასაგებია მაგრამ უბრალოდ სახო მაინც უკვე სხვაგან იყო მოდი ესე ვთქვათ სხვა ტიპის კარიერაზე ფიქრობდა და მთავარი ფაქტორი ეს იყო თორემ მას შეეძლო კიდე ფეხბურთის თამაში და თუ ის მოინდომებდა უფრო ხანგრძლივი პერიოდითაც შეძლებდა ფორმის შენარჩუნებას ხვდებით ანუ რეალურად ეს არ იყო უტოპია უბრალოდ ძალიან ძნელია ხა რა ვიცი თქვა რომ წარმოიდგინოთ მას რა დონეზე ქონდა ფეხბურთი ნათამაშები და მე არ ვიცი ხა არც ერთ კლუბზე არ მინდა რაღაც ითქვა მაგრამ ცარიელ ტრიბუნებზე თამაშობს სადღაც რომელიღაცა არც თუ საუკეთესო მინდორზე ხო არც ერთ კლუბს რო არ ვაწყენოთ ხა ჩვენ ჯერ კიდევ გვაქვს ისეთი მინდვრები სადაც ფეხბურთის თამაში ჯობია რომ არ ტარდებოდეს თამაშები ვიდრე რო ტარდებოდეს კი ბატონო ანუ ეს ფაქტორები ხა ხო თან ჩვენს არ ვიყავით ჯერ სახოსთვის მოდი ესე ვთქვათ მზად იგივე ხარ რასაც უბრალოდ წელს გავაკეთეთ ჩვენ ხო შარშან არ გქონდა და პრინციპში სახოც ერთ-ერთი ის ადამიანი იყო ვინც ამას ჩართული იყო რომელიც ჩემებსაც გვაძლევდა რეალურად რა არის შესაძლებელი იმისთვის რომ კლუბი განვითარდეს და შემდეგ ეტაპზე გადავიდეს ამიტომაც ყველა ეს ფეხბურთელი დაწყებული იგივე რა ვიცი იონსენიდან და გაგზელებული სხვა ფეხბურთელებით ყველა აქტიურად მონაწილეობს ამაში იმიტომ რომ მათივე ინტერესი ხა იონსენის მთავარი საზრუნავი ხა ის არის რომ ზუსტად გუშინ წინ ამას მეუბნებოდა რომ ბევრი დრო მას აღარ დარჩა ფეხბურთში და ძალიან მნიშვნელოვანია შედეგებზე გავიდეთ და შედეგებზე რო გავიდეთ ამისთვის რა არის საჭირო ამაზე მსჯელობდით იმიტომ რომ მოგეხსენებათ ხა ეს არის პირველი სეზონი როცა რაც ჩვენ ტორპედოში ვართ რომ ესეთი ძალიან ცუდი გემო დარჩა ამ წელს იქიდან გამომდინარე რომ ყოველთვის რაღაც ნაბიჯს წინ დგამდით და ეხლა ყველა მიმართულებით გადავდგით ნაბიჯი წინ ინფრასტრუქტურის კლუბის განვითარების მენეჯმენტის იგივე ჩემი აზრით ეხა დირკ შუსტერის კატეგორიის მწვრთნელიც ეს რა ვიცი ვერ იქნება უკან გადაგებული ნაბიჯი რბილად რო ვთქვათ მაგრამ არ გვაქვს სპორტული შედეგი ხო ანუ ისევ წავაგეთ ომონიასთან იგივე ეტაპზე მე მეგონა 10 ტურის შემდეგ გაუშვებდით შუსტერს და კარგი ქენით მე მგონი რომ არ გაუშვით და გუნდში აი ეგ დირკ შუსტერიც ხო ძალიან საინტერესო თემაა ხა შეიძლება ბევრმა არ იცის მაგრამ კაცი არის ბუნდესლიგის საუკეთესო მწვრთნელად დასახელებული წლის
ორი ლიგა მოაგებინა, ზედიზედ მესამედან მეორე და მეორედან პირველში გადაიყვანა დამშტადტი. მაგრად იმუშავა აუგსბურგში, მაგრად იმუშავა კაიზერსლაუტენში და იონსენივით კითხვას დაგისვავთ, აი როგორ ასე ვთქვი, მოახერხეთ მეცი ჩამოყვანა და პლუს გავაერთიანებ ამ კითხვას, რომ აი როცა ცუდი შედეგები ქონდა, აი რა მოტივით გადაწყვიტეთ, რომ დაგეტოვებინათ, მაინც გჯეროდათ ალბათ, ხო? ხო, აი როგორი რაღაცა იცით, ჩვენ მასთან დავიწყეთ შარშან დეკემბერში საუბარი. მაშინ, იმიტომ გახსენე, რომ უკვე გამდენად შეცვლილი იყო გარემო, ხო? ჩვენ ყავდა 7 კანდიდატი, 7-ვე დათანხმდა ჩამოსვლას. ანუ მაშინ როცა მანამდე, როცა მოყავდა სტივ კინი, ხო? ჩვენ ვინ გვინდოდა კი არა, ანუ ფიზიკურად ვერ ვიყოლიებდით. თუმცა საქართველოს ჩამოსულიყო. ეხლა უბრალოდ გარემო იმდენად შეცვლილი იყო და თან უკვე გუნდსაც ცნობადობა გაზრდილი ქონდა, რომ ყველა კანდიდატი იყო ძალიან სერიოზული და საინტერესო. რაც დირკს შეეხება, ხო, მან პირდაპირ თქვა, რომ მოდიო ჩამოვალო, მაჩვენეო ყველაფერიო, დავუჯდეთ ვისაუბროთო და თუ ვიგრძნო პროექტს. ის ჩამოფრინდა, 5 დღე აქ იყო და ამის მერე ერთ თვეზე მეტი დაგჭირდა ჩვენ იმისთვის, რომ საბოლოოდ შევჯერებულიყავით და დაგვერწმუნებინა ის, რომ უნდა ჩამოსულიყო. მაგრამ მე აი პირველივე შეხვედრაზე მასთან ხო გეუბნებით ან რეალურად რა ფაქტორი იყო ეს ახლა ძალიან ღია თქვა ხო თქვენ ახსენეთ 2016 წელს დასახელდა გერმანიის საუკეთესო მწვრთნელად ხო იქ იყო გვარდიოლაც ტუხელიც და კლოპიც ეხლა რომელიმე მე ხო არ დამელაპარაკებოდა მაგრამ ხო წარმოგიდა რომელიმეს რომ დაურეკავდი და ვეტყოდი რომ ეს ხა უმუშევარი ხარ ძმაო შენ და ხო არ გიდა ქუთაისში აგერო სამუშაოდ ჩამოგიყვან და ეს ადამიანი დაინტერესდა იდეით პროექტით უნივერსიტეტთან თანამშრომლობით და ნდობაც გაჩნდა. მე არ გეუბნებით რომ ეს წელი ხა მეც ვფიქრობ რომ ის არ გამოგვივიდა არავის რაც გვინდოდა, ხო? მაგრამ მის მიმართ ჩამოყალიბდა ის განცდა რომ მას შეუძლია ტორპედო შემდეგ ეტაპზე გადაიყვანოს. და იყვნენ ისეთი მწვრთნელებიც, რა ვიცი ხა თქვენც ხო გინდათ რაღაც ექსკლუზიური ინფორმაცია რომელიც არავისთან არასდროს არ მithქვამს. არ გვინდა. რაღაცა ეგეთ რომანტიკას გეტყვით, იყვნენ ისეთი მწვრთნელებიც სხვათა შორის რომელიც მე დირკ შუსტერს მერჩივნა. და შესაბამისად ვისთანაც საუბრისას უბრალოდ არ გამომივიდა. და ეხლა ნუ ნაწილობრივი იუმორით რო ვთქვათ, ვესაუბრე დავიდე ანჩელოტის. და დავიდე ანჩელოტისთან მქონდა ძალიან ღია საუბარი იმაზე, რომ არ გინდა რომ შენ კარიერაში პირველი თავარი მწვრთნელი იყო ტორპედოსი. და მან ძალიან გულწრფელად მითხრა, რომ ეხაო სადაც ვარო, განცდა მაქვს, რომ კარგად ვითარდებიო და ეხლა ძალიან გამიჭირდა მე მისთვის ბრაზილიაში იყო? არა, რეალში იყო და ხო და ეხლა რომ მეუბნები რომ რეალში კარგად ვითარდებიო და მე მეუბნები რომ არა, რა რეალში ვითარდები. აქ ქუთაისში ჩამოგიყვან და უკეთესად გარვითარდები. ვერ უთხარი ეს და ნუ შესაბამისად არ შედგა ეს მომენტი, ხო? ანუ თუმცა რაღაცა შინაგანი ხმა მკარნახობდა რომ საინტერესო იქნებოდა იგივე მარკეტინგულად თუ გნებავთ, ხო რომ დავიდე ანჩელოტის პირველი კლუბი გამختارიყო ქუთაისის ტორპედო. არის ესეთი პატიოსანი კაცი ლუი ფარო, რომელიც იყო აი იმ პერიოდში მაურინიოს პირველი ასისტენტი, როცა მან ყველაფერი მოიგო. და დიდი ხანია ფეხბურთში აი ისია რა, აი ფიქრობს დაბრუნებას, არ ბრუნდება, ისიც მგონია რომ აი გენიალური გადაწყვეტილება იქნებოდა, ხდით? მაგრამ მასთან აი იმანაც ვერ გადადგა ეს ნაბიჯი. ადამიანი რომელიც მე მგონია რომ ინტელექტუალურად არის ასევე ძალიან საინტერესო და მგონია რომ ძალიან კარგი მომავალში მწვრთნელი იქნება და ის მომენტი იყო როცა ოლიმპიადაზე ოლიმპიადა იყო მე მგონი ხო რომ ვიცე ჩემპიონები გახდა საფრანგეთის ნაკრები ანუ ტიერი ანრიზია საუბარი და ფიქრობდი რომ ტიერი ანრის მენტალიტეტის ადამიანი ოღონდ ცოტა ადრეა ტორპედოსთვის შეხდით აი მარტივად რო გითხრათ აი ამ წიაღსვლებში ხო დირკ შუსტერი გამოიკვეთა ადამიანად რომელიც ჩვენ ანუ მიწაზე დავიდა ასე ვთქვათ იმ პედესტალიდან თქვა რომ მას წარმოუდგენია მისთვის თან პირველი კლუბია გერმანიის გარეთ ანუ არასდროს უცხოეთში არ უმუშავია ხდებით ანუ მან თქვა რომ ეს მისთვის საინტერესო იქნებოდა მაგრძნობინა ეს და თან ერთ-ერთ საუბარში მითხრა ისეთ რაღაცა მთავარ გადაწყვეტილებას ახლა რა ვიცი ახლა შეიძლება მოგრძალებული უნდა ვიყო უფრო მეტად და არ ვამბობდი ამას მაგრამ გეტყვით გახსნილად იყო ის რომ ფეხბურთში ესეთი ადამიანები მე ჯერ არსად არ მინახიაო ანუ მას გაუჩნდა განცდა და ნდობა ჩვენი რომ შეიძლება ღიად გახსნილად გამჭვირვალეთ იურთიერთოს ადამიანებთან და ეს მისთვის ფეხბურთში ძალიან იშვიათია და თქვა რომ აი
მას მამა ყავდა ავად, იმ პერიოდში რაღაცა ზამძიმე სიტუაცია იყო და ანუ 99% ყველა სხვა შემთხვევაში უარს ვიტყოდიო. მაგრამ ამ ფაქტორმა რომ რაღაც აი ეს ადამიანური კომუნიკაცია შედგა და მან იგრძნო ასევე რომ ამ კლუბის განვითარებაში წვლილი შეტანა შეეძლო, ხო? გადამწყვეტი როლი ითამაშა. ამიტომაც პასუხი ხა 10 ტურის მერე, როცა ამდენი გაქვს ნამუშევარი, მეგონამერზე და რომ გაშვებაზე საერთოდ დამეშვა, ანუ თან ამას ძალიან ღიად გეტყვით რომ მე ჯერა გულწრფელად რომ წვრთნელის ხშირი ცვლა იწვევს მოკლე დროის ეფექტს. 3-4 თამაშიანს გრძელვადიან განვითარებაში ეს არასდროს არ ასასარგებლოა. თან შუსტერის პირდაპირ თქვა, ბევრი კლუბი, ბევრი რა, 1 და 2 არა, საქართველოს ჩემპიონატში 5 ტურის შემდეგ უშვებენ. შარშა ჩვენ ვიყავით ერთადერთი კლუბი სეზონში შეცვალა და წელსაც დიდი ალბათობით შეიძლება ამ გადაწყვეტილებას. არა ხო მე ამაზე ძალიან სასახადრო გითხრათ რომ მანდონის თან ერთი მომენტი იყო დავით მე როგორც ვიცი ერთ-ერთი ფაქტორი გარდა იმისა რომ შუსტერი მართლა კარგი მწვრთნელია და ძლიერი სპეციალისტია და ამას შედეგები მეტყველებს იყო ერთი მომენტი მაშინ ამბობდნენ რომ თავის გემოზე ვერ დააკომპლექტა ეგ უკვე გვიან ჩამოვიდაო იყო ეს მომენტი? ანუ აი რა მომენტი არა, მუშაობდით. თებერვალში მოვიდა. თებერვალს გავაფორმეთ ხელშეკრულება, მაგრამ დეკემბრიდან კონტაქტზე ვიყავით. კი, ნაწილობრივ მართალია და რა არის? ჩვენ მოდი ესე ვთქვათ, მაქსიმალურად ვცდილობთ ის ჩართული ყოფილიყო გადაწყვეტილების მიღების პროცესში, თუმცა თავადაც ქონდა ის განცდა, რადგან ბოლომდე არ ქონდა გადაწყვეტილება მიღებული. ხო, თავს თვლიდა რომ მოგვახვევდა რაღაცას და მე თვითონ არ მიიღებდა გადაწყვეტილებას. ამიტომ ძალიან ლოიალური იყო ფეხბურთელების შერჩევის პროცესში. და ეს მართლა ესეა, ანუ რეალურად ფეხბურთელები, რომლების ნაწილი ყოველ შემთხვევაში რომელიც ჩვენ ჩამოვიყვანეთ, მან ვერ იგრძნო და მათ შორის ქიმია ვერ შედგა. რომელზეც ანუ ნებისმიერ კლუბში შეიძლება ასეთი სხვადასხვაობა არსებობდეს და ჩვენც გვაქვს ასეთი სხვადასხვაობა. მაგალითად არის ტორპედოში ფეხბურთელები, რომლებიც მე მგონია, რომ ბევრად მეტის მიღწევა შეუძლიათ და მიაღწევენ, თუმცა მათ თავი ვერ გამოავლინეს ჯერჯერობით. და ნახეთ, ფურცელზე ყველაფერი წლის დასაწყისში იდეალურად ჩანდა, ხო? ყველა ლიდერი შევინარჩუნეთ. ბიორნ იონსენი გახდა ჩემპიონატის საუკეთესო ბომბარდირი, შევინარჩუნეთ. ფილიპე პირესი გახდა ყველაზე მეტი ასისტის ავტორი, შევინარჩუნეთ. ერთ-ერთი საუკეთესო მიყარი იყო კლაიჩი და დარჩა. ბევრ ზონაში ასევე ფეხბურთელები იგივე ვარლი და სილვა, რომელმაც ძალიან მნიშვნელოვანი ბიძგი მიცა, თქვათ, კლუბის განვითარებას, იმიტომ რომ ეგეთი სწრაფის ფეხბურთელი შეიძლება ლიგაში სხვა არც არის და ამ ყველაფრის ფონზე, ხო, დავამატეთ ფეხბურთელები, რომ შორს არ წავიდეთ, ხო, რა ვიცი, ახლა გიორგი კოხრეიძე იყო იმ მომენტში დასახელებული ჩემპიონატის საუკეთესო ფეხბურთელი. წინა წლის იყო პაატა გუდუშაური, ხო, ორივე გახდა ტორპედოს ფეხბურთელი. ანუ დავიმატეთ კიდევ არაერთი ფეხბურთელი, რომელსაც დასამტკიცებელი არაფერი არ ქონდა. ერკველია მაგალითად პირველი ვინც მახსენდება მეც, ხო? მაგრამ არ შედგა, აი მაგალითად საბას და მწვრთნელებს შორის არ შედგა ქიმია. და შესაბამისად, ამიტომ საბას ჩვენ მემშვიდობებით უკვე, იქიდან გამომდინარე, რომ ვერ ჩამოყალიბდა ისეთი თანამშრომლობა, როგორც ყველას იმედი გქონდა. მოდი ესე ვთქვა. არაჩვეულებრივი ფეხბურთელია საბა, დარწმუნებული ფეხბურთი გააგრძელებს და მნიშვნელოვან კარიერული ნაბიჯს გადადგამს შემდგომში, მაგრამ უბრალოდ ეს ტორპედოში ვერ მოხდა. აქედან გამომდინარე, მართალი ხარ თქვენ როცა ამბობთ, რომ ვიღაცებთან მიმართებაში მას ხო ეს თავის გემოზე ან თავის თარგზე მოჭრილი არ გამოუვიდა, იმიტომ რომ მას მაგალითად კონკრეტულ პოზიციებზე ჩვენ დავახვედრეთ ფეხბურთელები, რომლებიც გვეგონა რომ ტორპედოს განვითარებაში წვლილი შეიტანდა. მეორე ისიც იყო რომ ჩვენ ახალგაზრდა ფეხბურთელების რაღაცა ბირთვი დავახვედრეთ მას, აი ვახსენე კირსტი ზიტა მაგალითად, ესეთი იყო ერიკ პიმანტელი, რომელიც ასევე პორტოს მეორე გუნდიდან წამოვიყვანეთ. ფაცაცია მაგალითად. ხო, ფაცაციაც ერთ-ერთი ქიმიის ნაწილია. მეც მეგონა რომ ფაცაცია მეც შეძლებდა, მაგრამ მას და შუსტარ შორის სრული შეუთავსებლობა იყო ხასიათობრივი. ხო, არ მოსწონდა კაცრა. ხო, ანუ ვერ შეიძლება გერმანელი ხდება ეგეთი ის მენტალობაში უფრო სხვა რაღაცებს აფასებს ფეხბურთელში, რაც და ნაკლებად აფასებს თქვათ იმ კრეატივს, რაც შეეძლო ფაცაციას გამოევლინა. მას ერჩივნა მეტი დისციპლინა, რაც მისი აზრით ფაცაციის შემთხვევაში არ იყო. ანუ ეს ფაქტორები იყო, ბუნებრივია და ამან იმუშავა გარკვეულწილად უარყოფითად. ბატონო დათო, ეხლა რა ხდება მაგ მხრივ? ეხა როგორ არის იცი ჩვენ მოიტანა შუსტერს ეხა ხო მე ხო ეტაპობრივად ნახეთ რა მოხდა
სეზონის მიმდინარეობასაც ჩვენ დავინახეთ საჭიროება ფეხბურთელების რაღაცა ნაწილი უნდა შეგვეცვალა. 6 ახალი ფეხბურთელი მოვიდა. უკვე შემდეგსა ტრანსფერებზე. ხო, ანუ აქიდან იყვნენ ფეხბურთელები, რომელსაც ჩვენ ძალიან დიდხანს ვაკვირდებოდით და იყვნენ ისეთები, რომელსაც ძალიან კარგად ვიცნობდით, ბუნებრივია, მაგრამ ეგეთ შედეგს, მოდი ესე ვთქვათ, მათგან, რა ვიცი, კიდე ერთი საფეხურით ზემოთ აიწიეს, ხო, როგორც იყო მაგალითად მამუჩაშვილი, რომელსაც საოცარი სეზონი ჰქონდა მოლდოვაში. ანდრიჩი გვინდოდა ჩვენ წინა იანვარს რო ჩამოგვეყვანა რიეკადან, მაშინ ძალიან დიდი გამოსასყიდი მოგთხოვა რიეკამ და შესაბამისად თავი შევიკავეთ, მით უმეტეს იონსენმა რო გადაწყვიტა დარჩენა, იმიტომ იონსენთან ძალიან საინტერესო ისტორია ჰქონდა შარშან ამ დროს. მე კონტრაქტი შეუწყვიტე, იმიტომ რომ მითხრა წასვლა მინდაო. და შესაბამისად გავხადეთ თავისუფალი აგენტი. რომ რაღაც შეზღუდული არ ყოფილიყო, იმიტომ რომ ხა ფეხბურთელი, რომელიც გეუბნება რომ წასვლა მინდა, მირჩევნია რომ წავიდეს, ვიდრე იძულებით დავტოვოთ. მაგრამ მე დირკმა თხოვა რომ იქნებ დავტოვოთო, იმიტომ რომ რაღაცა ჩემ კონფიგურაციაში იონსენი ძალიან კარგად ჯდებაო და იონსენთან თავიდან ვისაუბრეთ და დათანხმდა ყველა შეთავაზების მიუხედავად რომ მაინც დარჩენილიყო გუნდში. ამას რატომ ვამბობ, აი პარალელურად მიდიოდა ანდრიჩთან იგივე მოლაპარაკება, რომელსაც იქ რიეკაში არ მიდიოდა საქმე ისე როგორც მის კარიერას ბევრი ფიქრობდა რომ განვითარდებოდა, მაგრამ გამოსასყიდი იყო მნიშვნელოვნად მაღალი, მოდი ესე ვთქვათ, ვიდრე ჩვენ შეგვეძლო გადაგვეხადა, მაგრამ ამიტომ მაშინ ვერ გამოვისყიდეთ. მაგრამ ზაფხულში წამოვიყვანეთ. შეგაწყვეტ, რამდენი იყო, რო გითხრათ, უბრალოდ რატო იცი რომ ვიცოდეთ რა თანხებზეა ლაპარაკი რა. ხო, აი პარამეტრები როგორ არის, იცით, ეს ახლა მე რას გეუბნებით, ახლა 800,000 დასახელდა ევრო, თუმცა შესაძლებელი იყო უფრო ნაკლებად, მაგრამ რეალურად ჩვენ ხო, თავდაპირველი მნიშვნელოვანი თანხა იყო. მნიშვნელოვანი თანხა იყო, მოდი ესე ვთქვათ. ხო, ანუ ამ ეტაპზე ჩვენ მოდი, რა ვიცი, რადგან გახსნილი საუბარი გვაქვს, ვიტყვი რომ ჯერ მანდ არ ვართ, რომ მილიონები გადავიხადოთ ფეხბურთელებში. არ ვართ, ანუ სიმბოლური გამოსასყიდი იქნება ეს 100 თუნდაც 200,000, არაერთ ფეხბურთელში გვაქვს გადახდილი. მიხდით, სიმბოლურს რატომ ამბობ, ხა ჩვენი მასშტაბისთვის შეიძლება ეს დიდად ჩანდეს, მაგრამ რეალურად ხა ფეხბურთის ჩვენ რა დონეზეც გვინდა რომ მივიდეთ 3, 4 თუნდაც 5 წელიწადში, იმასთან შედარებით ეს სასაცილო ციფრებია, ხო? თუმცა რეალურად ხანდახან ეს გადამწყვეტ როლს თამაშობს, იმიტომ რომ კლუბს აწყობს რომ რაღაცა შემოსავალი აიღოს და ამის გათვალისწინებით ფეხბურთელი გამოუშვას, მათ შორის იმის გათვალისწინებით, რომ სახელმწიფო ბიუჯეტსაც ანთავისუფლებს ამით. ხო, რატომ რომ ნუ ანალოგიურად ახლა მაგალითად მატეო იტრაკი დაგვემატა, ხო, ხორვატი ნახევარმცველი, ასევე მე აი ცენტრალური დაცვის ხაზში შეგვექმნა პრობლემა, იმიტომ ჩვენ ვინც გვეგონა რომ უნდა ეთამაშათ ისინი ვერ ჩაეწერენ გუნდში და ამიტომ მოგვიწია მე უკვე სხვა ფეხბურთელების მოყვანა. არა, მეორე სეზონის მეორე ნახევარი უკეთ ჩაატარა ტორპედომ ხა რაზე ლაპარაკი შედარებაც არ არის. თუმცა ხო, მაგრამ როგორ რაღაცა იცით, ჩემი აზრით უფრო мотиваციის პრობლემა გქონდა, იმიტომ ფეხბურთელები მაღალი ხარისხის საკმაოდ ბევრი ყავდა ჩვენ. ამ ლიგისთვის რო შეხედოთ, ანუ შეიძლება ხა ბევრად უფრო მეტი ვიდრე ნებისმიერ სხვა კლუბს, ხო? მაგრამ რაღაცა ის თამაში მაინც ვერ იპოვა გუნდმა, რომელიც ჩვენ გვინდოდა. აი, წეგან თქვენ ახსენეთ ფეხბურთელი და მაგაზე უნდა მეკითხა კიდეც. ვარლეი მარჯვენა მცველი, ნუ საქართველოს ჩემპიონატში ერთ-ერთი საუკეთესო მარჯვენა მცველია, ჩემი აზრით საუკეთესოც კი და აი, როცა ვამბობთ ხოლმე ლეგიონერები ზოგჯერ რომ საუბრობენ, რატო ჩამოყავთ და ამდენი, მეც მქონია და ყველას მქონია ეგ ისა შეხედულება, მაგრამ ვარლეიზე მაგას ვერ ვიტყვი, კიდევ რა თქმა უნდა იონსენზე პირესე და ასე. ეგ ფეხბურთელი თქვენ მოიყვანეთ მირასოლიდან. კლუბი, რომელიც 4 წლის წინ იყო მეოთხე ლიგაში ბრაზილიის და ეხლა არის ლიბერტადორესზე გავიდა. 4 წლის განმავლობაში გუნდი გავიდა მეოთხე ლიგიდან უმაღლესში და იქ არის მეოთხე ლიგაზე გავიდა ლიბერტადორესზე ითამაშა და აი ეგეც მაინტერესებს რა, როგორ და მაგ ტრანსფერებს ვინაკეთებს ხოლმე რა, ეგეც მაგიც რო გითხრათ რა. რა არის ჩვენ რამდენიმე სააგენტოსთან თანამშრომლობთ, რომლებიც აკვირდებიან სხვადასხვა ბაზარს. მათ შორის არის ერთ-ერთი სააგენტო, რომელიც უყურებს ბალკანურ ბაზარს, იმიტომ ყავს ჩვენ ახლა 2 ხორვატი, 2 სერბი ფეხბურთელი. ყავს ადამიანები, რომლებიც ყურადღებას აქცევენ ბრაზილიურ ხარეს და ბრაზილიელები საკმაო რაოდენობის დაგვიგროვდა ჩვენ ფეხბურთელები. არის, ნუ აი იგივე საიდანაც სტივ კინი იყო შოტლანდიური სააგენტო, რომელსაც თანაც ჭიდრო ურთიერთობა ჰქონდა, საკმაოდ ახლა ის სააგენტო დაიშალა, უბრალოდ და რაღაც სხვადასხვა ჯგუფი დამოუკიდებლად მოვაწეობს, ესე ვთქვათ.
და ვაკეთებთ ეგრეთ წოდებულ cross reference და cross checkings. ანუ ვამოწმებთ სხვადასხვა ჯგუფების მიერ მოწოდებული ფეხბურთელები როგორ ფასდებიან, ასე ვთქვათ, მათი კონკურენტების მიერ. რაც შეეხება ვარლი და სილვას ჩვენ შემოგთავაზეს ასევე წლის დასაწყისში, ანუ შარშან წლის დასაწყისში და იმის მერე 6 თვე უყურებთ ამ ფეხბურთელს. ზუსტად იმასოლში რომ მივიდა, მანამდე ჩვენ შემოგთავაზეს. და მაშინ ის იყო სერია A-დან გადავიდა თუ არ ვწდები იმასოლში და ძალიან კარგი თან ახალგაზრდა იყო 23 წლის იყო და შესაბამისად ისეთი პერსპექტიული ფეხბურთელი იყო ყველანაირი გაგებით. უბრალოდ მაშინ რაღაც ჩვენ ვერ შევძელით ამის გადაწყვეტილების მიღება, მაგრამ ზაფხულში შეიქმნა პირობები ლიმასოლის ხელმძღვანელობასთან მქონდა პირდაპირ გახსნილი საუბარი და მათ გითხრეს რომ თუ რაღაცა სიმბოლურ თანხას რაც მან ხელფასად გადაუხადა იმ 4 თვის განმავლობაში 5 თვის გადავიხდით, რომ ძალიან მაღალი ბიუჯეტი ჰქონდა, ერთ-ერთი ყველაზე ძვირად ღირებული ფეხბურთელი იყო მან კლუბის, გამოუშვებდა. აქედან გამომდინარე, ესეთი აი პირადი კომუნიკაციის შედეგად მივედით იმ დასკვნამდე და ნუ ახლა 4 წლიანი ხელშეკრულება გავუფორმეთ ვარლის და ის ჩვენი გუნდის მე მჯერა რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რგოლია. ამაზე რა ხდება სტივკინს? სტივკინს კონტრაქტი ეწურება ამ თვეში და შესაბამისად მიუხედავად იმისა, რომ რაღაც ფორმით ჩვენ ურთიერთობას შევინარჩუნებთ, იმიტომ რომ რაღაც ახლა მაგალითად Sky Sports-ზე არის გადაცემა ჩანიშნული იანვარში და მას უნდა რომ ერთ-ერთ გავაკეთოთ ეს გადაცემა. ის სავარაუდოდ კარიერას გააგრძელებს UEFA-ს სისტემაში. ანუ აღარ ვაგრძელებთ კონტრაქტს. ბატონო დათო, ცვლილებები რა არის კიდე? ნაწილობრივ დირკ შუსტერმა დაასახე გითხრა ჩვენ რომ მას უნდა ბირთვის შენარჩუნება, ეს ამისთვის მნიშვნელოვანი და ფიქრობს რომ ამ გუნდით ის მომავალ წელს ბევრად მეც მიაღწევს და ვსაუბრობთ დაახლოებით 3-4 ფეხბურთელის შეცვლაზე. ერთი სახელი უკვე გაჟღერებულია გიორგი არაბიძემ მოაწერა კონტრაქტს ხელი და გიორგი არაბიძე დაბრუნდება ტორპედოში და იქნება ჩვენთან ერთად და იმედი მაქვს რომ საკმაოდ ხანგრძლივად და შინაგანად მჯერა რომ გიორგი თავის საუკეთესო ფეხბურთს ითამაშებს. ანუ ბევრად უკეთესი აღიდგენს იმ ფორმას, რასაც იყო. ხო, ანუ მან არის აქაც რაღაც ისეთი ქიმია გვაქვს, ხო? ანუ არაბიძე ყველაზე კომფორტულად თავს ტორპედოში იწევს ფაქტია. და ამიტომ მე მჯერა რომ მისგან კიდევ ბევრი რაღაცის ნახვა შეგვიძლია ჩვენს გულშემატკივარსაც და ის დაამტკიცებს იმას თუ რა დონის ფეხბურთელია რეალურად. ის დანარჩენი ქართველებზე ლაპარაკობს. ხო რა არის ისეთ ძირითადად ჩვენ ქართველ ფეხბურთელებთან საუბრობთ, ანუ მიზანი არის ის რომ აი ეს პოზიციები რომლის გაძლიერებაც გვინდა გავაძლიეროთ მაქსიმალურად და ქართველებთან იქიდან გამომდინარე რომ მათ ბევრად უკეთ ვიცნობთ, მოდი ესე ვთქვა და მათ შესახებ ვიცით ყველაფერი. ანუ აქედან გამომდინარე ნაკლები რისკია, მოდი ახლა როგორც მამუჩაშვილის შემთხვევაში ხო ახლა მამუჩაშვილის ხასიათი არ ვიცოდით თქო, რო გითხრათ, ხო, მე კი არა, აბსოლუტურად ყველა მიცის, ხო? და ზუსტად ის ხასიათი შემოიტანა გუნდში, რაც გუნდს ჭირდებოდა, ხო? იგივე მას რო უყურებენ, როგორ ვარჯიშობს, როგორ უდგება საქმეს, ეს მაგალითია ბევრი ახალგაზრდის. კაპიტანად დანიშნა ეგრევე. კი, იმიტომ რომ ის მოიხიბლა ამ პროფესიონალიზმით, რა, ანუ დირკ შუსტერის იდეა იყო ეს ხოთა შორის და ის ძალიან დააფასა პირველივე დღიდან მამუჩაშვილის ჩართულობა, როლი და შესაბამისად ეს გადაწყვეტილება მიიღო. მე იცი რა მახარებს, რომ აი ინარჩუნებენ გუნდს, რა, ერთი ფეხბურთელი თუ დატოვებს ახლა და დანარჩენი ბირთვი და უფრო მეტიც შენარჩუნდება. მე მიხარია რომ ასე კარგად და აი ახალ სეზონს გახსნილად გვესაუბრებით ისეთ თემებზე, რასაც ეს იმართლე გითხრათ არ ველოდი. ესე გახსნილად არ საუბრობენ ხოლმე კლუბის პრეზიდენტები და დირექტორები. არა, მეც ახლა რა არის ის რო ვატყობ, რომ რამდენად ის არის, ანუ ხშირად არის ინფორმაციის ნაკლებობა, ხო? და ეს ინფორმაციის ნაკლებობა მე იწევს არასწორ დამოკიდებულებებს. იგივე მე ჩვენ რაღაცებზე ნაწყენდებით, რომ აი სპორტული ჟურნალისტები რატო აკეთებენ ამას, ხო, რაღაცა ვთქვათ, აი თქვენ წინა გადაცემა რო ავიღოთ, ხო? ეგ უნდა მეკითხა. ნიჰილიზმი შეგაწყვეტო და აბა გითხარით ახლა. არა, იგივე თქვენ ბრძალეთ გეთოყა მაგალითად რომ თავის ფერები არა აქვთო კლუბებს. ხო, კი. ხო და ეხლა მე ვიყავი ესე. თქვენ იყავით ერთ-ერთი ინიციატორი. ახლა არის მექნია რა ქვია უცებები. არ მოგივიდა თავი, არ მე იმიტომ კი არ ვამფრობ 1%-ს არ უშვებ მე რომ თქვენ მაგალითად არ იცით რომ ტორპედო არის შავთეთრი, ხო? 1%-ს არ უშვებ მაგას, მაგრამ მე დასვამ ფიცე. შავთეთრი, მაგრამ იყო პერიოდი მწვანე ეცვათ. მწვანე მესამე ფერია.
მწვანე არის ფერი იმერეთის რეგიონის. ლოგოზე მწვანე არის, ხო? არა. ლოგო შავი. იყო. ის რაღაც პერიოდი იყო, აი და ეს მეძახე მწვანე და ყვითელი. ხო, არა, მე ეს რაღაც უარყოფითად კი არ გაიგოთ, მაგრამ მე ის მინდა რომ ანუ რეალურად ეს მაინც არის რაღაცა გამოკვეთილი. არა, ბოლო 5 წელია სხვათა შორის ეგ არ არის. არის. ყვაკლუბებსაც აქვს. ყველას აქ ახლა რომ ნახოთ მაგალითად როცა იწყება ნებისმიერი ტელეტრანსლაცია ან თამაშზე რომ იბრძანდეთ, ხო, თვითონ ფედერაციას აქვს ფერები ყველა კლუბის გამოტანა. კი, ეს ბოლო და ყველას აქვს თავისი ფერი, ანუ ეს მაინც არის. იგივე ხა თქვენაც 5 კი არა, კაი 7-8 წელი ეგენი არის, ხო? იგივე Facebook-ზე იყო საუბარი და მენიშნა თქვენაც თქვით, ხო, მეც არ მომწონდა ეს ხუმრობდი ხოლმე და ვეუბნებოდი ტორპედოს ხელმძღვანელობას პირველი თვეების განმავლობაში, რომ არ შეიძლება Facebook-ი იყოს მილოცვების და ნეკროლოგების სამყარო. ეგ მე ვთქვი. ხო და გეთანხმები. უბრალოდ თემარაცი 4 წელი აღარ არის ტორპედოში. 4 წლის წინ გეტყოდით რომ კითხო. მე ხო კონკრეტულად ტორპედო არ მითქვი. სხვაგანაც აღარ არის. კონკრეტულად ტორპედო არ მითქვი. ზოგადად ვთქვი. კი, მაგრამ ნახეთ, სხვაგანაც არ არის. იმიტომ რომ ნახოთ, არის 1-2 კლუბი არის, მეც ვიცი რომელიც არის, იმიტომ რომ ამის ანალიზი გაკეთდა და შესაბამისად ეს მომენტები არის გამოყოლილი, ხო? და გეთანხმები, მეც მეხამუშება. ისევე როგორც ვებგვერდზე რო შეხვალდა ინფორმაცია არ არის განახლებული, ხო? ეს მომენტები მე ძალიან შორს ვარ, ხა თქვენ კი არ გაკრიტიკებთ, უბრალოდ მინდა რომ აღიქვათ, რომ რამდენად თხილად უნდა ვიყოთ თქვათ რაღაცასთან მიმართებაში, იმიტომ რომ მაყურებელი რო გვიყურებს, ხო, მას უჩნდება განცდა, რომ რა ვიცი, აი სრული ნიჰილიზმი ვებგვერდი როგორ მუშაობს ტორპედოს ბატონო? ვინა? ვებგვერდი. მინიმუმ არაერთ საინტერესო ინფორმაციას ნახავთ ბოლო პერიოდის მათ შორის. და შემიძლია გითხრათ გახსნა. ბოლო განახლება როდესაა? ბოლო განახლება, არ ვიცი სიმართლე გითხრათ, ბოლო პერიოდში არაბიძის ტრანსფერს დადებდნენ, ხო? ამიტომ ძალიან რა ვიცი, ხელშეკრულებას ხუთშაბათს მოეწერა ხელი და დღეს ხა სამშაბათია, ხო? რადგანაც ეხა მე იქნება. მაგითო გეუბნებ ტორპედოს შემთხვევაში იქნება. ეჭვიც არ მეპარება, რომ ეხა თქვენ სწორად გესმით და რაც თქვით, ჩვენ უბრალოდ ისიც კარგად იცით, რომ გტკივა და იმიტომ მოყვებით აბსოლუტურად, მაგრამ ნახეთ, მე რამინდა ის არ უარ გამომივიდეს, ეხა მაგალითად იგივე რომ ნახოთ თქვენ, თქვათ იბერიას კამპანია, ხო? იბერია ნამდვილად დებს ინფორმაციას ფეხბურთელებზე, ხო? აი მაგალითად ბოლო გოლებიც აქვს გაკეთებული ერთი დღე კონკრეტულ ფეხბურთელთან ერთად. ანუ ცდილობენ სპეციალური ჯგუფიც აიყვანეს წელს, რომელიც ამაზე მუშაობს. ანუ ეს არ არის ისე ვთქვათ იგნორირებული, მოდი ესე ვთქვათ, კლუბების მხრიდან, თუმცა გეთანხმებით, ბევრად მეტია გასაკეთებელი. ამაზე ორი აზრი არა. მეც არ პერფექციონისტი ვარ, არასდროს არ ვარ მაყოფილი მიღწეული შედეგით. როცა რაღაც ნაბიჯზე ხარ, შემდეგზე უნდა იფიქრო და უნდა გადადგა. უბრალოდ მე ამით ისეთ თქვა მინდა, რომ რაღაც პოზიტივებსაც თუ დავინახავთ, ხო? შეიძლება ცუდი არ იყოს, იმიტომ რომ ფერები გვაქვს. ხო, არა, ეს ძალიან უცნაურად ჟღერდა, რომ ფერები არ ეხლა ხო წარმოგიდგენთ, მე ვიფიქრე კიდე, ანუ რატო იცი იქ ქვეწტობიაში ისე ფიროსმანი ამოტივტი და მეთქი და რაღაცა მაგაზე ფიქრობს თქვენ, იმიტომ რომ ეგ ხო ძალიან დიდი განხილვისება იყო და ჩემთვის არა და მნიშვნელოვანი იყო, რატო იცი რომ ჩვენ ეს ფორმა გავაკეთეთ სპეციალური ფორმა ევროტურნირებისთვის. ხო, არა. და მაშინ მე უბრალოდ ჩვენ უბრალოდ სურვილი გამოვთქვით, რომ ცოტა ისე იყოს თქო, რას ვამბობ იცით? კი, განა ის არ მესმის, რომ აქ ისე ვერ მოული საქმეს, როგორც ლივერპულის ვებგვერდები აკეთებენ და იმას კი არ ვამბობ, მაგრამ მე ვამბობ, აი რაც შეგიძლია და ის რო გააკეთო, რაღაცა ისტორია დადო, რაღაცა ინტერაქტივი დააკეთო, რაღაცა ის გამოკითხვა, აი სხვათა შორის არიან ქვედალიგაში გუნდები, რომლებიც ამას აკეთებენ. ხო, ტორპედოს შემთხვევაშიც Facebook-ზე 46,000 ტორპედო არ მითქვი, არ მიგულისხმია. არა. ყველას ვამბობ, აი საერთო სურათია ცოტა ისე. რავი, არა, ჩემი მიზანიც არ არის ხა ტორპედოზე აქ, იმიტომ უფრო მიადვილდება მე რომ მოგიყვანოთ მაგალითი ტორპედოდან. ხო, იმიტომ მოვიყვანოთ თქვა მაგალითი იბერიადან. ეხა, რა ვიცი, მაგალითად გორის დილას ავიღოთ, ძალიან საინტერესო მენეჯმენტი ყავს, რომელიც ყოველთვის ახალი იდეებით შემოდის ნებისმიერ განხილვაში და აი ჩვენი მეგობარია მაგალითად ირაკლი ბუხალი გადასარევებიჭია და კარგად უვლის აი ის მეტროს რებრენდინგიც მაგის გაკეთებულია ხაზები და ის კი ჩვენ ყველას პატივს ვცემთ და ისა უბრალოდ გულისტკივილი გამოვთქვი იმაზე რომ აი ცოტა მეტი შეიძლებოდა რა კი ბატონო აფიშაზე აი მაგალითად ამას წინა ვთქვი რომ
ბევრმა გულშემატკივარმა არ იცის ხოლმე რაღაც მაგარი თამაში როა საქართველოს ჩემპიონატში, არ იცის რა. და აი რეკლამა რო გაუკეთდა მაგალითად ეხლა მეშახტე თელავზე უნდა გენახათ რამდენი გულშემატკივარი იყო, რა სავსე იყო, თვალს უხაროდა რომ თბილისში ბოლოს როდის ნახე ხვიჩა კვარაცხელიას ბათუმში რო თამაშობდა იმის მერე მართლა არ მინახია რაღაც სავსე ტრიბუნა თურმე სპაიერზეც ეგრე ყოფილა. კარგია ეს ყველაფერი და ოღონდ აი უბრალოდ ცოტა ახლოს უნდა მივიტანოს გულშემატკივართან რა ხალხმა. ხო, მაინც რეალურად გვჭირდება ევროპული წარმატება იმისთვის, რომ საბოლოოდ დაბრუნდეს გულშემატკივარი სტადიონზე. თორე კარგად როგორ ამუშავებენ ახლა რა იმას არ ვამბობთ ახლა ლამაზი გოლებით გადის ჩვენ ჩემპიონატში და ახლა მარტო ბოლო ორ ტურში გავიდა ისეთი გოლები და ისეთი რაღაცები მოხდა, გესიამოვნებოდა, მაგრამ ბატონო, კარგით, ამას იმედია კიდე უფრო გაუმჯობესდება და უკეთესად იქნება საქმე. თორემ მეთანხმებით, რომ იდეალურად არ არის, ხო? მოდი ერთ კითხვას დაგისვამთ საქართველოს ჩემპიონატის ფორმატის შესახებ. აი ახლა რა სისტემითაც სტარდება ეს ფორმატი? თქვენს წინ რამდენიმე სტუმარმა თქვა აზრი ამის თაობაზე. თქვენ წინ და კითხოთ, მით უმეტეს ევროტურნირებზე ისე მონაწილეობთ რეგულარულად. აი ეს გაზაფხული შემოდგა რა სისტემაც ახლა არის, ფორმატი უბრალოდ ჩემპიონატის. თქვენთვის მისაღებია თუ ისურვებდით რომ ეს ევროპულ მოდელზე გადავსვათ? ამაზე ძალიან ღია შემილია გითხრათ რომ ეხა ხანს მქონდა შეხვედრა ლევან კობიაშვილთან და მან დასვა ეს საკითხი, ხო არ დაუბრუნდეთ ამ თემის გადახედვას. ასევე გულწრფელად მითხრა რომ ეს ტორპედოს ინიციატივით შევცვალეთ თავის დროზეო, იმიტომ რომ რაღაც რო გადიოდაო ერთ-ერთ ჩვენამდე რა თქვა უნდა ერთ-ერთ ტურნირზე, მაშინ ესე ჩაითვალა რომ უკეთ მომზადებული შეხვდებოდა გუნდი თუ ფორმატი ესე იქნებოდა შეცვლილი. რამდენად იმუშავა ამან ან არ იმუშავა, ხო, ანუ რეალურად რა არის ისეთ გახსნად გეტყვით, მე არ ამგონია რომ ფორმატის გამო ვერ ვახცევთ ჩვენ წარმატებას ევროტურნირებს. მართლა არ მგონია რომ ეს არის ერთადერთი მიზეზი. თორე ამის გამოსწორება ჩემი აზრით ძალიან მარტივად შეიძლება. პრობლემური ეხა თუ შარშანდელ სეზონს ავიღებთ ან რა ვიცი ბოლო წლებს ეხა რაც ჩვენ ევროტურნირებთან მიმართებაში ვუყურებთ, ხო? კი, ნამდვილად ევროტურნირების წინ არის პაუზა. და არის არც თუ მომგებიანი პაუზა. ეხა ფედერაციამ სცადა მანდ ეს სუპერთასის ფორმატი შეცვალა და პირველად როცა შემოიღო ეს ახალი ფორმატი სუპერთასის, სიმართლე გითხრათ, ჩვენ ძალიან სერიოზული დისკომფორტი შეგვექმნა, იმიტომ რომ მარტო გეგმავდით ერთ თამაშს და ისიც არა მაშინ, იმიტომ მანამდე თებერვალში იყო თუ არ ვცდები და რეალურად ისე მოხდა, რომ თამაშები ჩაისვა ისეთ მომენტში, როცა ჩვენ უკვე ამხანაგურები გქონდა დაგეგმილი და ვემზადებოდით ევროტურნირებისთვის და ანუ ფაქტიურად მეორე გუნდით მოგვიწია ამხანაგურების თამაში, ძალიან აგვერია და სიმართლე გითხრათ, გულდაწყვეტილიც ვიყავით, რომ კარგი იქნებოდა, რომ ამაზე მანამდე გვემსჯელა თქო. ეხა რა მომენტიც იყო, ხო, ზაფხულში ძალიან დიდი პაუზა იყო უბრალოდ, ბოლო თამაშები მაისში ჩატარდა და ეხა წარმოვიდგინეთ მაისიდან ივნისამდე ფაქტიურად თამაში არ მოგვიწია და ივნისის ბოლომდე და ივლისის პირველ ხუთშაბათს არის ხოლმე კონფერენც ლიგის პირველი ტური. ანუ ეხაც აიღეთ უკვე ვიცით ზუსტად რა გარემოში ვართ. ხო ეხა ვიცით რომ 4 გუნდი მონაწილეობს კონფერენც ლიგაზე, 1 ჩემპიონთა ლიგით იწყებს და 3 კონფერენც ლიგაზე. ვიცით რომ გორისდილად პირველ წრეს გამოტოვებს, იქიდან გამომდინარე თასის ფლობელი ტოვებს უკვე 2 წელია პირველ წრეს, აქედან გამომდინარე დიდი ალბათობით მას მოუწევს ანუ უფრო გვიან ეტაპზე ჩართვა ევროტურნირებში, ხო? ანუ ჩვენ და დინამო დავიწყებთ კონფერენც ლიგის პირველი ეტაპიდან, იბერია ჩემპიონთა ლიგის პირველი ეტაპიდან. მანამდე, აი ხა ცხრილი როგორ დაიგეგმება, ამაზე კარგია რა თქმა უნდა რომ მსჯელობა იყოს და მე დიდი იმედი მაქვს რომ ფედერაცია წინასწარ დაგველაპარაკება ამაზე და ისე დაგეგმავს ცხრილს. იმიტომ რომ ხშირად ეს მნიშვნელოვან როლს თამაშობს გუნდის სტრატეგიაში. ხა ჩვენ დაშვება გვაქვს გაკვეთებული, მაგალითად რომ თებერვლის ბოლოს ან მარტის პირველ დღეებში დაიწყება შემდეგი სეზონი. ამიტომ ხა 8-ში უკვე ბილეთები გვაქვს თებერვალს ნაყიდი და მივიდივართ კვიპროსზე ამხანაგური თამაშების სათამაშოდ, იქ ვატარებთ შეკრების მეორე ნახევარს და მაგრამ ვართ აი ამ მოლოდინის რეჟიმში, ხვდებით? ანუ ჩვენ დაშვება გავაკეთეთ, რომ იქნება ესე. და დიდი იმედი მაქვს, რომ ეს დაშვება არ აღმოჩნდება უცნაური და ისე დროს არ ჩავატარებთ ჩვენ წინასწარ მოსამზადებელ ფაზას, რომ მე რაღაც პაუზა გქონდეს ჩემპიონატის დაწყებამდე. მაგრამ აი რო დაუბრუნდეთ თქვენ იმას, ხო, აი რას გეუბნებით, იცით რომ ძალიან კომპლექსურია ეს საკითხი. თუმცა მე შორს ვარ იქიდან რომ გითხრათ, რომ
იმის გამო რომ ფორმატი შეიცვალა, ჩვენ ვართ წარუმატებლები ახლა. არა, გასაგებია რომ შეიცვალოს. მაგ შეხვედრაზე იყო ლაპარაკი, ყველა კლუბში შეხვდა, ხო? ანუ ყველა კლუბში. კლუბის წარმომადგენლებთან იყო, რამდენიმე წარმომადგენლებთან და იყვნენ ესეთი კლუბები, რომლებმაც თქვეს, რომ მოდი გადავიდეთ შემოდგომა გაზაფხულზე. ნახეთ, რეალურად ამ თემას, ანუ კლუბებს დღეს, რა ვიცი, ამასაც გახსნათ, გეტყვით, რამდენიმე თემა არის ძირითადად, რომელიც პრიორიტეტებად გამოვყავით. ანუ როცა მოლაპარაკებას აწარმოებ, ხო, იქნება ეს ფედერაცია, ფონდი თუ სახელმწიფო, უნდა გააკეთო პრიორიტეტები, ხო, ყველაფრის შესვლა ერთიანად ვერ მოხდება. ერთ-ერთი პრიორიტეტი და ცალსახად, რომელიც ამ ეტაპზე ყველა კლუბისთვის არის პრიორიტეტი, ეს არის ფონდიდან დაფინანსების საკითხის გააზრება ხელახლა. ანუ ეხლა ის რომ საბაზისო დაფინანსება არის 600,000 ლარი. ხო. და ეგრეთ წოდებული, ანუ წამახალისებელი დაფინანსება იმ შემთხვევაში თუ სტიმულაციის კლუბი მოიტანს დაფინანსებას, დამატების სტიმულირება მოხდება დამატებითი 600,000 ლარით. შესაბამისად, ბევრი ფორმატში იყო მსჯელობა კლუბებთან. ეს არის ის შემთხვევა, რომ წელს ძალიან მარტივად შევჯერდით ძირითად საკითხებზე. ანუ ხშირად არის ხოლმე ასთა სხვადასხვა, მაგრამ აქ ასთა სხვადასხვა არ ყოფილა, იყო რაღაც მოსაზრება, რომ სტიმულირების თანხა უჭირს ფონდს ამის კონტროლი და ხო არ შეიძლება ეს სხვა რამით ჩანაცვლდეს, ანუ გაიძარდოს ეს თავდაპირველი დაფინანსება, სტიმულირება შემცირდეს და რაღაცა მსგავსი, მაგრამ რეალურად ხო, აი მარტივად რო ვილაპარაკოთ, თავარი პრიორიტეტი ყველა კლუბისთვის იყო, რომ ეს 1,200,000 იქნება რამენერად გახდეს თუნდაც 2 მილიონი ლარი. ხო. დავით, ანუ ნიშნულოვანია ეს იმისთვის, რომ ჩემპიონატის დონე ცოტა გაუმჯობესდეს. არც 2 მილიონი არ არის ძალიან დიდი თანხა. და იმიტომაც არის რომ ეხლა წარმოდგენები რომ არ კონდეს თქვენს მენელს რაღაც არასწორი, ანუ 10 მილიონიც რო გახდეს, ხო? ეს არ ნიშნავს ავტომატურად რომ ჩვენ ჩემპიონთა ლიგაზე გავალთ და კონფერენს ლიგის ჯგუფში ვითამაშებთ. ანუ გაცილებით მეტი რესურსია საჭირო და ამის მობილიზება. თუმცა მე იმიტომ ამბობ რომ ანუ ის რომ ფორმატი შეიცვალოს, ეს არ არის პირველი პრიორიტეტი, იქიდან გამომდინარე რომ გაცილებით პრიორიტეტია დაფინანსების მოდელის განვითარება. და რაზე შეთანხმდით ამ 2 მილიონს? არ ჯერ არ მომხდარა შეთანხმება, ანუ რეალურად ეს მოესწრება თუ არა ესეც კეცალკე თემაა და წელს შეიძლება არც მოესწროს, უბრალოდ გეუბნებით რომ კლუბებისთვის რა არის პრიორიტეტული, ხო? ანუ ერთი ეს არის, ასევე ჯელობის საგანია მაგალითად როგორი იყოს მესამე და მეოთხე ლიგა, ხო არ უნდა იყოს გახდეს ის ახალგაზრდული და ამ პოზიციას ემხრობა კლუბების ნაწილი. იგივე ფონდთან მიმართებაში რატო ვთქვი რომ იყო პოზიციები გაყოფილი, რაზე, ანუ მეტი რესურსი წარიმართოს იმაზე რომ მაგალითად მეტი თანხა მივიცეთ იმ გუნდებს, რომლებიც მონაწილეობენ ევროტურნირებზე, რომ მიზნად დავისახოთ შედეგის დადება ევროტურნირებზე, თუ პირიქით გავაძლიეროთ აკადემიების დაფინანსება ფონდიდან იმისთვის, რომ უკეთ მოვამზადოთ მომავალი თაობები. ანუ მე შემიძლია უბრალოდ ჩემი პოზიცია გითხრათ, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ვემხრობით ნებისმიერ ვერსიას, იქიდან გამომდინარე, რომ თუ მეტი თანხა იქნება აკადემიების განვითარებაში, ამით მოვიგებთ, თუ მეტი თანხა იქნება მიმართული ევროტურნირებზე წარმატების მისაღწევად, ესეც არა ჩვენთვის ცუდი, მაგრამ რო გითხრათ, რომ რაღაცა კონკრეტულად უკვე შეთანხმება რამეზე მიღწეულია, არა. აგერა ნიჰილიზმის გაგრძელების წვეთი არის ის, რომ მე პირადად არ მგონია, რომ მოეწლისთვის რამე მოესწრება და შეიცვლება. ეს უკვე არის შემდეგ წელზე ალბათ სასურველი, რომ აი პირადად თქვენი აზრი მაინტერესებს დუბლების ჩემპიონატს ხო არ ემხრობთ? თქვენ ყავთ მეორე გუნდი, ისევე როგორც სხვებს აი. კი, არა, ვემხრობით, ნახეთ როგორ არის ჩვენ, როცა დავიწყეთ აქტიურად ფეხბურთში საქმიანობა, იტალიელი სპეციალისტები ყავდა ჩამოყვანილი, რომლებიც რაღაცა მიმართულებით გვეხმარებოდნენ. და იქ მათაც კი ქონდათ ასთა სხვადასხვაობა. მაშინ ჩვენ ტორპედო 2 ყავდა და თქვეს რომ არ გინდათო ტორპედო 2 შენარჩუნება, ასაკობრიები გავაძლიეროთ. თუმცა შარშან აღვადგინეთ ჩვენ ტორპედო 2 და ახლა გადმოვიდა მეოთხე ლიგაში. ანუ რეალურად მაინც ანუ ცალსახა პასუხი არ არის ამას. თუმცა მესამე მეოთხე ლიგაზე რაც ვახსენე, მოსაზრება ეგ არის, რომ იყოს ასაკობრივი შეზღუდვა იქ მონაწილე ფეხბურთელებისთვის, რომ რეალურად ის ლიგები ემსახურებოდეს ახალგაზრდა თაობებისთვის მეტი პლაცდარმის შექმნას, განვითარებას, რომ არ იყოს მაგალითად მერე ხინჯი, ვთქვათ, რომ უმაღლეს ლიგაში რატო ამდენი უცხოელი და სადღარ რჩება ადგილი ახალგაზრდა ქართველი ფეხბურთელებისთვის. რეალურად იყო ეგ. ხო, მაგითო გავუმეთ, ანუ ეს თემები ყველაფერი არის მსჯელობის საგანი. იმიტომ გავუნებით, რომ მე ვარ ძალიან მოქნილი იმ კუთხით, რომ ჩემი გადმოსახედიდან ჩვენ რეაგირებას მოვახდენთ ნებისმიერ განვითარებას.
იმიტომ რომ თუ ჩვენ აკადემია მაინც უნდა განავითაროთ, იმიტომ რომ რეალურად თუ გვინდა ის შედეგი მივიღოთ, რა შედეგიც ყველას გვინდა რომ მივიღოთ, შეუძლებელია საკუთარი აღზრდილი ფეხბურთელების გარეშე კონკურენტუნარიანი იყოს საერთაშორისო ბაზაზე. ამიტომ ეს აუცილებელი. იმიტომ რომ ეს გაძლევს საშუალებას მე რომ თუნდაც ბიუჯეტი უკვე კონცენტრირებულად მიმართო იმ უკეთესი, როგორც ვამბობთ ხოლმე, ხარისხის ლეგიონერების ჩამოყვანას. ბატონ დათო. ევროტურნირებზე რა გვეშველება? ხო, მე ოპტიმისტურად ვარ განწყობილი რასთან მიმართებაში, ხო? იცით რომ 27 წელს უკვე 3 გუნდით მივიღებთ მონაწილეობას, მაგრამ მე მგონია რომ ესაა ძალიან შემთხვევით, იმიტომ რომ გუნდები, რომლებმაც წელს გვაჯობეს თუნდაც ჩვენ, ხო? რა ვიცი, მგონია რომ უბრალოდ არ გამართლების თემა იყო, ხა იგივე იბერიას და დილას შემთხვევა. ბატონ დათო. მე მგონია რომ იბერიას და დილას შეეძლოთ განაერად იყო 20 წელია, ეს ჯობნიანი. არა, უკვე დიდი ხანია. ეხლა თქვენზე კარგით. თქვენზე მე ორ შემთხვევას ვამბობ, ნახეთ იბერია და დილას შემთხვევაში მე მგონია რომ მათ არ გაუმართლათ. მაგიტო არ გაუმართლათ. თქვენ ლოგიკურ გასვლა. ჩვენ შემთხვევაში და მით უმეტეს სპაიერის შემთხვევაში ძალიან უცნაური არ იყო, მოდი ესე ვთქვა. უკეთეს გუნდთან გავარდით. ხო, ანუ ხაღალზე ობიექტურად უკეთესი გუნდი იყო, კი. მაგიტომ ვამბობ, იმიტომ ვამბობ, რომ ეს ბოლო 2 წელი ხა მე იმას კი არ ვამბობ, რომ მომავალ წელს თუ შევხვდებით ისევ ომონიას არ ვიცი ხა სამჯერზე. თუმცა ზოგიერთი გუნდი მაგარ გეოგრაფიას გვასწავლის, რა ვიცი ხა, ტოტალიზატორს თამაშობ 25 წელია და მე ეს გუნდები არ გამიგია. ხო, აი, ინფორმაციისთვის რო არის ესე ფორმატიც რაღაც ისე აქვს დაწყობილი, ხო, კალათება და დაყოფილი. ანუ რეალურად ჩვენ ძირითადად რაღაც კონკრეტული რეგიონის გუნდებთან თამაშობთ და ის გუნდები ხო ერთმანეთს ეთამაშებიან. იგივე ნახეთ, ლუქსემბურგი, ლიხტენშტაინი, გიბრალტარი ისინი ერთად არიან. ანუ მათგან ვიღაცა ყველა შემთხვევაში რადგან ისინი ერთმანეთს ეთამაშებიან, ქულებსაც აგროვებს რეიტინგულს და ვიღაცა ხო იგებს და გადადის შემდეგ ეტაპზე. და ანუ ეს ბოლო პერიოდი ეს რაღაცა ისე გამოიკვეთა ჩვენ ხა დაუჯგუფდით ისეთ ქვეყნებთან, ანუ ბალკანურ, საბერძნეთი, კვიპროსი, აზახეთი, აი ესეთ კატეგორიასთან. სადაც ცოტა უფრო განვითარებულია. ხო, სადაც ნუ რეალურად უფრო მეტი შანსია რომ ცოტა უკეთესი გუნდი შევხვდეთ, ხო. ხო, ეგ მესმის, კი ბატონო. არა, მაგრამ პოზიტივის რო შემოვიტანოთ, ნახეთ ტორპედო პირველად იქნება ამ ზაფხულს განთესილი. დებით ანუ ჩვენ ყოველთვის რადგანაც ის პაუზა იყო და წყვეტა ევროტურნირებზე მონაწილეობის არ ვიყავით, ანუ ქულები არ გქონდა. ეხლა რომ მეოთხედ მონაწილეობთ ზედიზე, ჩვენ პირველი ეტაპი დიდი ალბათობით, რა ვიცი, დინამოს განთესილი იქნება და დიდი ალბათობით იგივე შედეგს გავიმეორებთ ამ ზაფხულს რაც იყო, 4 გუნდით ვიქნებით მეორე ეტაპზე. ეს კარგი შედეგი გამეორდება. მაგრამ მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ 4-ვე ამეთჯერად მეორე ეტაპიდან არ გამოვარდებით. და ამ 4 გუნდიდან ვისურვებ რომ 4-ვე გადავიდეს მესამე ეტაპზე და ერთი ალბათობის თეორიით რომ გაზიზარდოს ალბათობა რომ რომელიმე გუნდი მოხვდეს ევროტურნირზე. არა, გულწრფელად მითხარით, გჯერათ მაგის რომ აი ახლა ამ ზაფხულზე რომელიმე ქართული გუნდი ჯგუფში შევა? ძალიან ის უხერხულ მდგომარეობაში მაყენებთ ახლა, იმიტომ რომ პრინციპში მე ერთი გუნდის მჯერა. ერთი კონკრეტული გუნდის მჯერა. ოღონ ისევ აი იღბალთან მიმართებაში გარანტიის მოცემა არ შემიძლია. თუ ომონია არ შეგვიძლია მაგალითად? არა, არ ვიტყვი ომონიას რა არის, ისეთ მე მგონია რომ ომონიასაც უკვე უნდა მივიდეთ იმ დონეზე რომ თანაბრად ვეთამაშოთ და თანაბრად ვეთამაშეთ ჩვენ პრაქტიკულად პირველი თამაში 1-0 წავაგეთ და რაღაც ძალიან უცნაური იყო ეს ისა რომ ყველას გვჯეროდა რომ შეგვეძლო ომონიას ბარიერის გავლა ამ ეტაპზე. მიუხედავად იმისა რომ მერვე ფინალი ქონდა ნათამაშები გაზაფხულზე, ხო? და პაფოსთან წააგო თავის ქვეყნის ჩემპიონთან, რომელიც აგერ ხა ჩემპიონთა ლიგაზეც არ გამოიყურება ცუდად, ხო? ანუ რეალურად ის რომ ომონიასთან წავაგეთ შეიძლება ეს არ იყოს ჩვენი ყველაზე დიდი პრობლემა. ანუ ის რომ ჩვენ მოტივირება ვერ შევძელით გუნდის რომ სტაბილურად ეთამაშა საქართველოს ჩემპიონატი, ეს უფრო იყო უშუალოდ ჩვენი პრობლემა. და დიდი იმედი მაქვს რომ მომავალ წელს აი ნახეთ ალბათ პირველივე თამაშები ვაჩვენებს სად ვართ და ვეცდებით რომ გამოვასწოროთ მე თუ რამე გამოსასწორებელი იქნება რომ იგივე შეცდომა არ გავიმეოროთ რომ ევროტურნირებზე სხვანაირად მომზადებული ვიყოთ. ანუ ერთი წლის ჭრილში ძნელია თქმა, მაგრამ მე ერთ-ერთ გადაცემაში დავპირდი კიდეც რომ დარწმუნებული რომ 2 წელიწადში ჩვენ იმ 52 ადგილს აუცილებლად დავიბრუნებთ და მე 4 გუნდს გავიყვანთ, მაგრამ ეს არ იქნება ჩემი აზრით
მიღწევა, ხვდებით, ანუ ხო, არა, მიღწევა 30 ადგილზე რო ვიქნებით, ანუ რეიტინგში, ხო, საქართველოს 30 უკვე ახლოა რეალობასთან. ხო, რთულია, იმიტომ რომ მართლა ძალიან ცუდად მოჩანს რა. ძალიან 53 ადგილში. თუმცა არც 48 არის რაღაცა მიღწევა, უბრალოდ ეგ არ მეოთხეა გუნდი გემატება. მაგას მესმის და ავიც დანარჩენი გამოჩნდება. მე მგონი საინტერესო ის გონდა. მარტო იმის სახილი და ის რომ არიქა და სადვარდ და ისა გვესმის რომ რაღაც მუშაობაა საჭირო და ხო, ანუ ლიგის დონე ასაწევი, ნახეთ, იმიტომ რომ იქ ჩვენ რო შევდივართ, გინდა არ გინდა სხვანაირად ფიზიკურად დაწყებული მომზადებულ გუნდებს, სხვა ინტენსივობას შეჩვეულ გუნდებს ვეთამაშებთ. ბევრი მდგენელი ამის. ხვდებით, ანუ რაღაცები მარტივად გამოსასწორებელია ჩემი აზრით. მათ შორის შეიძლება ძალიან მარტივად გამოვასწოროთ ის, რომ საჯის ჩართულობის ხარისხი შევამციროთ თამაშში. რომ მაგალითად ყველაფერზე არ უსვენს. ხო. ანუ რეალურად რატო ისედაც ნელი თამაში კიდევ უფრო ნელდება, ხო? ანუ ეს ხო შესაძლებელია. აი რაღაცა ესეთი პატარ-პატარა დეტალების გამოსწორებით ჩვენ უნდა შევდივართ. მილიონჯერ გვითქვია გადაცემაში 48 ჯარიმა და 49 ჯარიმა და ისა ყოველწუთს გაჩესულთა სათამაშო დრო რაღაცა 40 წუთია ძალიან ცუდია ეს არის რა ქვია. ხო, ანუ ეს ვორყოფით მაგითო ეს გამოსწორებადია ხო. მოედნები ხო თვითონ. მე ისედაც ნელი ტემპი და პლუს ეს თუმცა სტადიონები უკვე გაუმჯობესებულია, მოედნის საფარიც თითქმის ყველგან კარგია, უკვე, ანუ ეს შეიძლება თქვა რომ ბოლო წელს ხო. ზემოთ. ხო, იქაც ქვევითაც ხო, ნუ ეხლა ვიცი, ხელოვნურ საფარზე ეხლა იგივე თასთან მიმართებაშიც ეს დისკომფორტიც გვაქვს ეხლა ჩვენ რომ წარმოიდგინეთ, როცა იწყება თასი, ჯერ იწყება ისეთ პერიოდში იხდება თამაში, როცა მეორე ეტაპის პირველ და მეორე თამაშს შორის გისვამენ თასის თამაშს და ხშირად ხელოვნურ მოედანზე, ხო? აი ფიზიკურად ძალიან უცნაურია ხოლმე, იმიტომ რომ მე ვერანაირად ვერ ხსნი ამას, რატო უნდა იყოს მაგალითად, დავიცი ხო, შეიძლება მერვე ფინალიდან აღარ იყოს ხელოვნურ მინდორზე თამაში, მით უმეტეს ამდენი მოედანია უკვე გაკეთებული ნორმალურ პირობებში, იმიტომ რომ ფეხბურთელს ჰქონდეს საშუალება, რომ ავიც იმაზე არ იფიქროს, რომ ტრამვას მიიღებს და უარეს არ თქვას საერთოდ თამაშზე, ხო? ესეთი რაღაცების გამოსწორებადია, რაღაცა, აი მაგიტომ გეუბნებით, რომ ყველამ თავისი წილი პასუხისმგებლობა რო ავიღოთ ჩვენ თავზე, ხო? გონია რომ რაღაცა წინ წავიწყეთ. ხო, აი საწყენია რა, ეხლა მაგალითად აი მეშახტეზეც ეხლა კითხვა გვიჩდება, გადმოვიდა გუნდი უმაღლეს ლიგაში, აი სად უნდა ითამაშოს, გარეჯიც ესე იყო. არა და ეხლა რამდენი ერთმევა გულშემატკივარი როგორი ცოდოა, რომ ეხლა მაგალითად თავის ქალაქში ვერ ნახავს ფეხბურთს სიტყვაზე. კი, ბატონო, კი. ბატონო, თქვენ არა გაქვთ ეგ პრობლემა, მაგრამ სხვებზე ვამბობ. არა, ისინი თბილისში თამაშობენ დიდი ალბათობით, ეხლა ორივე სპაერიც და მეშახტეც ითამაშებენ ბუნებრივ საფარიან მინდვრებზე, სადღაც თბილისში გამოუყოფენ მათ მინდვრებს. რის იმედიც ვქონდა მე და ილიას უსტად ესეთი გადაცემა გამოგვივიდა და დიდი მადლობა. გაიხარეთ, სასიამოვნო იყო და რა ვიცი. ვისურვებდი რომ თქვენნაირი სტუმარი გახსნათ მოლაპარაკე, ესეთი არც კრიტიკა დაიშურეთ ჩვენს მიმართ ასე თქვა და კარგი არა, გახსნილი. ერეკეთ მადლობა ამას. ჩვენი როლიც ხახო ძალიან მნიშვნელოვანია, თუნდაც კრიტიკული კითხვების, ხო? არაერთხელ ნახეთ იგივე პრესკონფერენციაზე, თუნდაც მატჩის წინა პრესკონფერენციაზე, ხო? დარჩენილამ წვრთნელი მარტო. ხო, ეგ უნდა მეგეთქვა, არის კიდე პრესკონფერენციები ტარდება და ჟურნალისტები არ მოდიან. ხვდებით, აი ესეც ხო ისეთი მომენტია, ხო? აი წარმოიდგინეთ ეხლა ერთხელ, ორჯერ, სამჯერ დიგ შუსტერს აქ მოლოდინო რაღაცას ვიღაცა კითხავს. ხო? ეხლა მართლა ვიღაცა გადაცმულ ჟურნალისტს ხوار შეუშვებ, რომ რაღაცა კითხვა დაუსვას, ხო? როცა მართლა შეიძლება იყოს კითხვები, ხო? რომლის დასმაც რა ვიცი, ყველასთვის სასარგებლოა, ხო? იგივე თამაშის წინ, თამაშის შემდეგ ფაქტობრივად გამოდის, რომ ესეთი ინტერვიუები მეტნაკლებად სერიოზული არის ხოლმე ევროტურნირების პერიოდში. თუმცა შეიცაძლებელია ეს, რა ვიცი, მე ძალიან ვისურვებდი ამას, იმიტომ რომ იგივე ჩვენი მხრიდანაც ხო კი ვაკლებთ რაღაცას, რომ ინფორმაციას არ გაწვით, მაგრამ შეიძლება თქვენი მხრიდანაც მეტი აქტიურობა მომგებიანი იყოს, ხო? შეიძლება ისეთი კითხვა გქონდეთ რაღაცა, რომ იმ მომენტში არ მქონდეს ნაფიქრი იმ საკითხზე და დამაფიქროთ, ხო? და უცებ მომინდეს გამოსწორება. ანუ დაწყებული ახლა მენეჯერიდან დამთავრებული მწვრთნელით და გაგრძელებული თუნდაც ფეხბურთელით, ხო? იმიტომ რომ ყოველთვის შეიძლება რაღაც ის იყოს. ამიტომ მაგიტომ ამბობ, რომ მე მგონი ყველას შეგვიძლია რაღაცა
თითო აგური დავდოთ. გეთახმებით ყველანი რაღაც თითო აგური არის დასადები როგორც იტყვიან ხოლმე და გავაკეთოთ ყველა. კი, მე ოპტიმისტურად ვარ განწყობილი, ანუ დაპირება გაკეთებული მაქვს, 2 წელიწადში დავიბრუნებთ მეოთხე გუნდს აუცილებლად და ჩვენი თამაშა ძალიან მაღლა, ანუ სანამ ჩემპიონთა ლიგის ჯგუფში ტორპედო არ ითამაშებს, არ მოვეშვებით. ჩემპიონთა სეზონიდან მხოლოდ ჩემპიონატისთვის. ჯერ კონფერენციიდან და რა ეგრევე. არა, ეს იქნება კონფერენცია ლიგა უბრალოდ ეტაპია. მე ოპტიმისტურად ვარ, არა, ხა გუნდს მიზანი მაქსიმუმი უნდა გქონდეს, ხო? და მაქსიმალური მიზანი ხა. ჯერჯერობით მიჭირს რომ დაპირება გავაკეთო ჩემპიონთა ლიგის მოგება, ხო, უტოპია იქნება ეს და სიგიჟე, მაგრამ იმედია რომ მივალთ, რა ვიცი, მერთმა ქნას. თუ ჩვენ არა, რომელიმე სხვა ქართული გუნდი. დიდი მადლობა. გაიხართ.